თბილისში აბრეშუმის გზის ფორუმი იხსნება, როგორია დღის წესრიგი და ეკონომიკური ფორუმის მთავარი თემა პირდაპირი ჩართვა ქრონიკაში. Არაღიარების პოლიტიკის გასაძლიერებლად ჩალვა პაპუაშვილი საპარლამენტოშორისო კავშირის 157 ასამბლეის ფარგლებში ორმხრივ შეხვედრებს მართავს. Დილმშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, ახალ ამბებს ლევან კვატაშიძე გაგაცნობთ. 60-ზე მეტი ქვეყნის 2000-მდე სტუმარი თბილისი აბრეშუმის გზის ფორუმს მასპინძლობს. ორდღიან ეკონომიკურ ფორუმს 4 ქვეყნის საქართველოს, სომხეთის, აზერბაიჯანისა და მონტენეგროს პრემიერ-მინისტრები გახსნიან. წლემანდელი ფორუმის მთავარი თემა დაკავშირებადობა, რომელშიც საქართველოს როგორც მთავარ დერეფანს ევროპასა და აზიას შორის განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. სოფო ბერიძე აშუქებს ფორუმს და ის ქრონიკის ეთერს უერთდება. Levan, აბრეშუმის გზის ფორუმი უკვე იქცა საერთაშორისო ბრენდად. Ეს არის ახალი და მნიშვნელოვანი პლატფორმა სადისკუსიო ისეთ თემებზე, რომელიც არის დაკავშირებული არამხოლოდ ეკონომიკასთან, არამედ პოლიტიკასთან. Ამ კონტექსტში განსაკუთრებული დაატვირთვა აქვს იმას, რომ დღეს თბილისში ერთმანეთს შეხვდებიან სომხეთისა და აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრები, სტუმრები, გულისხმობ ამ შემთხვევაში სომხეთის, აზერბაიჯანის და მონტენეგროს პრემიერ-მინისტრებს. ისინი უკვე არიან თბილისში, სულ ცოტა ხანში გაიხსნება ფორუმი და საქართველოს პრემიერ-მინისტრთან ერთად მთავარი მომხსენებლები ფორუმზე სწორედ იქნებიან სომხეთის, აზერბაიჯანისა და მონტენეგროს პრემიერ-მინისტრები. ეს არის ფორუმი, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ ისაუბრონ მხარეებმა იმ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს რეგიონში, მათ შორის სწორედ ახალი უსაფრთხოების კონტექსტის გათვალისწინებით, და ისაუბრონ მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, იპოვონ გამოწვევების გადაჭრის გზები. ფორუმს განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს ბიზნეს სექტორიც, რადგან ეს არის შესაძლებლობა, რომ ახალი პოტენციური ურთიერთობები დაამყარონ მათ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან. გარდა პრემიერ-მინისტრებისა, რომლებიც მე უკვე ჩამოთვალე, თბილისში არიან სხვადასხვა ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირები მთავრობიდან. მაგალითად, თურქეთის წარმომადგენელი იმყოფება აქ თბილისში, ასევე არაბთა გაერთიანებული საემიროებიდან. დაკავშირებადობა, ეს არის მთავარი თემა, და ამ კონტექსტში, როდესაც არის საუბარი აზიისა და ევროპის დაკავშირებადობაზე, მაყურებელმა კარგად იცის, რომ ჩვენს ქვეყანას ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა. ფორუმის მიმართ დაინტერესება განსაკუთრებით გაზრდილია 2023 წელს. ეს ალბათ მიანიშნებს იმაზე, რომ ზოგადად საქართველოს როლი იზრდება რეგიონში, საქართველო როგორც სტაბილური, საინტერესო, დინამიურად განვითარებადი ეკონომიკა მიმზიდველია ინვესტორებისთვის, ბიზნესის კეთებისთვის. ეს არის ხელსაყრელი გარემო და დარწმუნებული ვარ, რომ ფორუმის ფარგლებში ძალიან ბევრი წარმატებული გარიგება მოხდება ბიზნესებს შორის, ასევე იქნება ძალიან საინტერესო დისკუსიები პოლიტიკოსების მხრიდან ამა თუ იმ თემაზე. იცით, რომ ჩვენ ბევრ მიმართულებას ვფარავთ. ეს არის როგორც ტრანსპორტი, მათ შორის შუა დერეფნის პერსპექტივები, ეს არის ინვესტიციები, ვაჭრობასთან დაკავშირებული საკითხები, ეს არის ფინანსები. დღეს იქნება ძალიან სასიამოვნო და პროდუქტიული დღე. EDB არის ამ მნიშვნელოვანი ფორუმის სტრატეგიული მხარდამჭერი. მოხარული ვარ, რომ ღონისძიებას ვესწრები და დისკუსიებში ვიღებ მონაწილეობას. ეს ფორუმი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც მასზე განიხილება რეგიონალური თანამშრომლობის საკითხები. ის ფოკუსირებულია რეგიონის ქვეყნებს შორის კონტაქტების გაღრმავებაზე, მათ შორის ვაჭრობისა და ინვესტიციების კუთხით. ეს ფორუმი არის კარგი შესაძლებლობა დისკუსიისა და კონტაქტების გაღრმავებისათვის. სწორედ აი ესეთი მასშტაბური ტიპის ფორუმები, ეს ტიპის საკომუნიკაციო პლატფორმა ყოველთვის ექცევა მსხვილი საერთაშორისო საინვესტიციო ჯგუფებისა და კომპანიების ყურადღების ცენტრში. როგორც წესი, ესეთი ტიპის ურთიერთობები იძლევა ახალ საშუალებას, ქმნის ახალ ფანჯარას, როგორც ქვეყნისათვის, ასევე ბიზნესისთვის, და ამის შემდგომ კი უკვე იდება ხოლმე და იქნება ხოლმე ახალი ურთიერთობები კომპანიებს შორის, რაც გადაითარგმნება ახალ ინვესტიციებში. სულ რამოდენიმე თვეა, რაც ჩინეთი გაიხსნა და ჩინელი ტურისტები და ჩინეთზე, იმიტომ ვაკეთებ განსაკუთრებულ აქცენტს, რომ ჩინეთი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბაზარი არის ტურიზმის სექტორში. ძალიან მივესალმებით და ჩვენი მონაწილეობა ამ ფორუმში პირველია და არ მგონია, რომ უკანასკნელი იყოს. ჩვენ მხარს უჭერთ გაეროს ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციიდან ამ ღონისძიებას და უფრო მეტ და უფრო აქტიურ მონაწილეობას მივიღებთ მომავალ
ფორუმებში. რეგიონში მიმდინარე დაძაბულობის ფონზე პირველად ხდება, როდესაც უმაღლესი რანგის პოლიტიკური წარმომადგენლები ერთად სწორედ საქართველოს სწორედ აბრეშუმის გზის ფორუმზე იკრიბებიან, გულისხმობ აზერბაიჯანის და სომხეთის წარმომადგენლებს, რაც საქართველოს პოლიტიკურ როლის ხაზგასმას კიდევ უფრო მეტად აძლიერებს და ამავდროულად კიდევ უფრო მეტად ხაზს უსვამს საქართველოს როლს, როგორც შუადერეფნის მთავრესი ღერძის, უმთავრესი მოთამაშის და ამავდროულად საინვესტიციო ნაწილი ამ ფორუმის შემადგენელია, თუმცა არა უბრალოდ საინვესტიციო ნაწილი, არამედ სტრატეგიულად საინვესტიციო ნაწილი გამომდინარე იქიდან, რომ დღეს გადაწყვეტილებები არა მხოლოდ იმიტომ ხდება საქართველოს სასარგებლოდ ინვესტორების მხრიდან, რომ საქართველო არის მიმზიდელი ქვეყანა ინვესტორებისთვის, ზოგადად საგადასახადო ან სამართლებრივი პარამეტრებით, არამედ სწორედ ხდება იმიტომ, რომ საქართველო არის უმნიშვნელოვანესი ქვეყანა რეგიონში. აბრეშუმის გზის ფორუმი თბილისში მეოთხე ტარდება, უპრეცედენტო მასშტაბის დასწრება არის. წლევანდელ ფორუმზე 60-ზე მეტი ქვეყნის, 2000-ზე მეტი სტუმარი არის ჩამოსული ჩვენი ქვეყნის დედაქალაქში, მათ შორის არიან რა თქმა უნდა ბიზნესმენები და როგორც თავად ბიზნეს სექტორი ამბობს, ეს არის კარგი შესაძლებლობა, კარგი პლატფორმა იმისთვის, რომ პოტენციურ პარტნიორებთან დაამყარონ ურთიერთობები სხვადასხვა პანელური დისკუსიის პარალელურად გამართება. Არის იქნება შესაძლებლობა ორ მხრივი შეხვედრების, უპრეცედენტო არის მედიის ინტერესიც ამ ფორუმის მიმართ და ახლა ჩვენ სწორედ ველოდებით რამდენიმე წუთში ღონისძიების დაწყებას და პირველ განცხადებებს. პირველი მომხსენებელი ბუნებრივია, ვინც მიესალმება სტუმრებს, იქნება საქართველოს პრემიერ-მინისტრი, სწორედ ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით დაფუძნდა 2015 წელს აბრეშუმის გზის ფორუმი, რომელიც როგორც უკვე გითხარით იქცა საერთაშორისო ბრენდად და ეს არის კარგი საშუალება მათ შორის პოლიტიკური დისკუსიებისთვის. მადლობა. ქრონიკის ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. აბრეშუმის გზის ფორუმი ოფიციალურად რამდენიმე წუთში გაიხსნება და მას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ანგოლაში მიმდინარე საპარლამენტაშორისო კავშირის 147 ასამბლეის ფარგლებში პარლამენტის თავმჯდომარე საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად მესამე დღეა შეხვედრებს მართავს. დღეს შალვა პაპუაშვილი რვა ქვეყნის სპიკერებს შეხვდება. მთავარი თემა ოკუპირებული ტერიტორიების საკითხი და არაღიარების პოლიტიკის მხარდაჭერის გაძლიერება. ნათია სონგულაშვილი დეტალებით. დატვირთული დღესდღესრიგი აქვს, მიმდინარეობს მუშაობა ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკაზე. მთავარი მიზანი არის მხარდაჭერის გაძლიერება. შესაბამისად საპარლამენტო დელეგაცია ხვდება ისეთ ქვეყნებსაც, რომლებიც გაეროში საქართველოს მიერ ინიცირებულ რეზოლუციებს მხარს არ უჭერენ და აქ შალვა პაპუაშვილის მთავარი სათქმელია, რომ მნიშვნელოვანია დაცული და მხარდაჭერილი იყოს საერთაშორისო სამართლის ძირითადი პრინციპები. ამას გარდა პარლამენტის თავმჯდომარე ხვდება ევროპელ კოლეგებსაც და ამ დრომდე უკვე მიღებულია კანდიდატი ქვეყნის სტატუსზე პოზიტიური გზავნილები. ვცდილობთ, რომ შეხვდეთ კოლეგებს იმ ქვეყნებს, სადაც რომლებიც შესაძლოა თავს იკავებენ გაეროში რეზოლუციის მხარდაჭერისგან და მათ ქონდეთ საუბარი და აუხსნათ, რატომ არის მნიშვნელოვანი მათთვისაც ამ მხარდაჭერის გამოხატვა რეზოლუციის მიმართ, იმიტომ რომ ეს არის არა მხოლოდ საქართველოს მხარდაჭერა, არამედ ეს არის უპირველეს ყოვლისა საერთაშორისო სამართლის ძირითადი პრინციპების მხარდაჭერა, რაც მათთვისაც მნიშვნელოვანი არის. იმიტომ ის თუ კი ეს პრინციპი დაიღვევა ერთხელ, შემდეგ ის დაიღვევა, შეიძლება დაიღვევას ბევრჯერ. სულ უფრო იზრდება მხარდაჭერთა რაოდენობა საქართველოს თან დაკავშირებული რეზოლუციის და რა თქმა უნდა ასევე შეხვედრები გვაქვს კოლეგებთან, რომლებიც სტაბილურად უჭერენ ხოლმე მხარს ჩვენს პოზიციებს, იმისთვის რომ ჩვენი განსაკუთრებული მადლიერება გამოვხატოთ. ორ მხრივი შეხვედრები თბილისის დროით დაიწყება 1 საათზე საპარლამენტაშორისო კავშირის ასამბლეის ფარგლებში. საპარლამენტო დელეგაცია პარლამენტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით მონაწილეობას იღებს ასევე სხვადასხვა თემის განხილვაში, მაგალითად როგორიც არის გარემოს დაცვა და კლიმატის ცვლილებები. ამ თემებზე მსჯელობენ სხვადასხვა ჯგუფში. ნათია სონგულაშვილი საუბრობდა ქრონიკის ეთერში. როგორც შეასრულა საქართველომ ევროკავშირის მიერ შემოთავაზებული 12 რეკომენდაცია და რა მოლოდინი აქვს ხელისუფლებას კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით? ამ თემაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბრიუსელში მედიასთან ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით რეკომენდაციებზე მუშაობის პროცესი გამჭვირვალე იყო და ოპონენტების მხრიდან ხელშეშლის მცდელობების მიუხედავად საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით ოპტიმისტურადაა განწყობილი. საქართველო
ძალიან გამჭვირვალე პროცესი განახორციელა და ეს 12 რეკომენდაცია ჩვენ მაქსიმალურად უპასუხეთ და ჩვენ შევასრულეთ მაქსიმუმი გავაკეთეთ რაც შესაძლებელი იყო ამ მოკლე პერიოდში. სამწუხაროდ უნდა ითქვას რომ ძალიან ბევრი ასე თქვა ხელისშემშელი გარემოები არსებობდა, ძალიან ბევრი საბოტაჟი. მე დიდი ოპტიმიზმით ველოდები ჯერ 8 ნოემბრის გადაწყვეტილება და შემდგომ დეკემბერში იქნება საბოლოო გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა მე არ მინდა ამაზე მეტი ვუთხრა ჩვენს ხალხს. ახლა ჩვენს მინდა ვთქვა რომ ჩვენ უნდა დაველოდოთ, რა თქმა უნდა ჩვენი ევროპელი კოლეგების გადაწყვეტილებას, მინდა გითხრათ რომ ჩვენ სისტემატურ კომუნიკაციაში ვიმყოფებით, კოორდინაციაში ვიმყოფებით ჩვენს ევროპელ მეგობრებთან. ჩემი გზანული არის მარტივი, მე ყოველთვის ვეუბნები რომ ჩვენ ვინსახურებთ სტატუსს, ჩვენი ხალხი, ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი მთავრობა, იმიტომ ჩვენ გავაკეთეთ მაქსიმუმ რაც შესაძლებელი იყო ამ მოკლე პერიოდში. Როცა საქართველოს კანდიდატის სტატუსს მიიღებს, რა თქმა უნდა ეს იქნება ჩვენი ხელისუფლების დამსახურება ქართველ ხალხთან ერთად, ვინაიდან ჩვენ მოქმედებთ ქართველი ხალხის სახელით და ქართველი ხალხისთვის. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ბრიუსელში ჟურნალისტებს განუცხადა. მისი თქმით, როგორც ჩვენს ოპოზიციის წარმომადგენლებმა იციან, რომ სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით პოზიტიური დინამიკაა. ოპოზიციონ რომ დადიოდნენ დადიან ჯერ კიდევ ევროკავშირში, ევროპის ქვეყნებში და ქალაქებში, ბრიუსელში მათ შორის და რომლებიც ითხოვდნენ რომ ქვეყანას არ მიეღო სტატუსი. მე ამას დავარქმევდი პირდაპირ ღალაც ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. არაერთი ფაქტი არსებობს იმისა რომ ისინი ეწეოდნენ და დღესაც ეწევიან საბოტაჟს, რომ ქვეყანამ არ მიიღო სტატუსი. რატომ? ერთადერთი მიზეზის გამო. მათ არ უნდათ ჩვენი ქვეყნის პროგრესი წინსვლა ჩვენი ხელისუფლების პირობებში. ძალიან უსუსურად გამოიყურება მთელი ეს ოპოზიცია. ისინი ამბობენ რომ თუ მიიღებს სტატუს ქვეყანა, ანუ როგორც ჩანს მათ იციან რომ მართლაც რაღაც პოზიტიური დინამიკა და რაღაც ხდება, პოზიტიური მოლოდინები არსებობს. თუმცა მე არ მინდა კიდევ უფრო მეტი. აბრეშუმის გზის ფორუმი ამ წუთებში ოფიციალურად იხსნება და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. გვიხარია რომ ჩვენ ვიმყოფებით ამ უძველეს ქვეყანაში, რომელიც მდებარეობს ცნობილ აბრეშუმის გზაზე და ცნობილია როგორც კარიბჭე და დამაკავშირებელი გზა აზიასა და ევროპას შორის. მე თბილისში პირველად ვარ და უნდა მოგახსენოთ, რომ ნამდვილად ვგრძნობ, რამდენად უნიკალური შესაძლებლობა არსებობს იმისათვის, რომ მართლაც დაკავშირებული იქნას აღმოსავლეთი და დასავლეთი ერთმანეთთან. თავისი ისტორიის განმავლობაში საქართველოს გეოსტრატეგიული ციდან გამომდინარე ქვეყანა გახდა ნამდვილად გამტარი ენერგიული რესურსებისა და ვაჭრობისთვის და დღევანდელი დღე არის ეს ასახვა იმისა თუ როგორ ხდება გამოცოცხლება მთლიანად ამ რეგიონის იმის მიუხედავად რომ მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგას. ჩვენ ვხვდებით იმ პერიოდში როდესაც არის დაძაბულობა მომატებული, როდესაც საერთაშორისო დაძაბულობა კიდევ უფრო ვითარდება და ხედავთ რომ აი თუნდაც კუბის სარაკეტო კრიზისისა და ცივი ომის შემდეგ პირველად არის ეს დაძაბული მდგომარეობა და ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ვერცხეთ ამ პერიოდზე და მნიშვნელოვანია რომ ასევე შეხედოთ ახალ შესაძლებლობებს. როგორც ვამბობთ რომ ყოველთვის კრიზისის დროს ასევე ბევრი შესაძლებლობაც იკვეთება. მართლაც სირთულეების დროს ვლინდება შესაძლებლობები. მე უნდა ვაღიარო რომ ეს ციტატა მეგონა ერთ-ერთი კაპიტალიზმის იურისტის, მაგრამ ბოდიში მინდა მოვხალდო იურისტებსთან კაპიტალისტებს, მაგრამ გავიაზრე რომ ეს ციტატა აღებულია ალბერტ აინშტაინის ნაშრომებისგან და მართლაც საინტერესო იყო ეს. და კიდევ უკრაინაში მიმდინარე ომის და რუსეთზე დაწესებული სანქციების შედეგად ახალი ჩარჩო და მოცემულობა შეიქმნა, იმიტომ რომ ახალი არქიტექტურა ყალიბდება სამხრეთ კავკასიისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებში. მათ შეძლეს ამ შესაძლებლობის გამოყენება ეკონომიკის გამრავალფეროვნებისთვის, იმისათვის რომ გაეღრმავებინათ სავაჭრო ურთიერთობები, რათა გაზრდილიყო მათი დაკავშირების პოტენციალი და გამხდარიყვნენ უფრო ძლიერი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის ქვეყნები და ასევე ახალი რკინიგზაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ გზელის განვითარებაც და უკვე საფუძველი იქმნება იმისათვის რომ ახალი რეგიონული განზომილება შეემატოს ამ სიტუაციას და კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს ეკონომიკა და უფრო მდგრადი გახდეს ეს რომელიც სარგებელს მოუტანს ქვეყნებს და იქ მცხოვრებ ხალხს. რამდენიმე ქვეყანა ასევე
Terepnis cuvernebit, da, s-a cuvernebit arien armut genilni, taurubis umaglesi pirebit, dar aris mati hedva, rahedva auto shua terepnis mimarte. Es aris ahalit esregi, es aris ahalit infrastructura, da ahalit arhitectura. Da, n-am dulat didi privilegii aris, didi pativi aris, centuist rom, mimesal mou, sakartvelos premier, ministrul baton Irakli Garibashvilis, romelis oficial urat gaxnis. Tbilisi-s, Abrešumis gzis 2023-ის ფორუმს, და რომელიც მოგესალმება და გაგუზიარებს თავის ხედვას და გაგვაცნობს რეგიონის ახალ მიზნებს და ახალ ამბიციურ პროექტებს. Კონკრეტულად კი ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელიც უკავშირდება შუა დერეფანს. Მე დიდი პატივით მივესალმები ასევე სომხეთის პრემიერ-მინისტრ ბატონ ნიკოლ ფაშინიანს. His government since 2018. Is Oriatas Trametis Lidan Udgasatavishi Tavis in Taurobas, Batoni Pashiniani, Akabrzante by Missatus from Premier ministri Azerbaijanshi da ukve 2019 წლიდან სათავეში უდგას მთავრობას და ასევე მე მინდა წარმოგიდგინოთ მონტენეგროს პრემიერ მინისტრი ვიტან აბაზოვიჩი რომელიც არის ამ შემთხვევაში 2022 წლიდან თანამდებობაზე და მოგესალმებით ყველას შუა დერეფანი რომელიც არის უმოკლესი გზა, რომელიც აკავშირებს აზიას ევროპასთან. Უფრო და უფრო მეტად მიმზიდველი გახდა უკრაინის ომის შემდეგ, როგორც გზა, იმისათვის რომ გვერდი აუარონ რუსეთს და რუსეთზე დაწესებულ სანქციებს. Ბევრი ამბობს, რომ შუა დერეფანი და დაკავშირება აზიასთან შეიძლება უფრო მეტხარჯებთან იყოს დაკავშირებული და მოითხოვს უფრო მჭიდრო თანამშრომლობას ცენტრალური აზიისა და კავკასიის ქვეყნებს შორის და რა თქმა უნდა შუადერეფნის ქვეყნები, როგორც არის საქართველო, ყაზახეთი, აზერბაიჯანი, თურქეთი, სომხეთი. Მათ წინაშეც ბევრი გამოწვევა არის, იმიტომ რომ შეზღუდული არის არკინიგზო მიმოსვლის შესაძლებლობები, რაც დააკავშირებდა კასპიის ზღვასთან და ასევე საჭირო არის გაერთიანებული პოლიტიკის არსებობაც. Და მნიშვნელოვანია, რომ დაძლეული იქნეს ეს ბარიერები, მანამდე ვიდრე ეს შუადერეფანი თავის სრულ პოტენციალს მიაღწევს. Მიუხედავად იმისა, რომ სავაჭრო მოცულობა გაიზარდა ბოლო წლების განმავლობაში, საჭიროა, რომ ჩვენ ბოლომდე დავარწმუნოთ დაკავშირებული და დაინტერესებული მხარეები, ასევე ინვესტორები და კერძო სექტორი, რომ მართლაც გამოიყენონ ეს შესაძლებლობა და ვალდებულება ნამდვილად არის აღებული და პოტენციალიც უზარმაზარია და რა თქმა უნდა სოციალური, ეკონომიკური სარგებელიც ბევრი შეიძლება სახეზე იყოს. მნიშვნელოვანია, რომ ეს შესაძლებლობების ფანჯარა ნამდვილად გამოვიყენოთ და ამით შევძლოთ გამოწვევების დაძლევა. საქართველო ხშირად აღწერილია როგორც კარიბჭე ცენტრალური აზიის ქვეყნებისკენ და უმნიშვნელოვანესი არის ეს სომხეთისა და აზერბაიჯანის, ასევე სხვა ქვეყნებისთვის. Და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის ინვესტიცია და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, როგორც მთავარი პრიორიტეტი, რომელიც უშუალოდ განაპირობებს ქვეყნებს შორის დაკავშირების უფრო გაუმჯობესებას. Და ჩვენ პრემიერ-მინისტრმა წინათვეში აღნიშნა, რომ მთავარი პრინციპი ეს არის მშვიდობის დამკვიდრება და ომის ავიდან აცილება და ეს არის მთავარი პრინციპი, რაც დაკავშირებული არის ამჟამად საქართველოს გეოგრაფიულ მდგომარეობასთან. Მნიშვნელოვანია მშვიდობის შენარჩუნება შუა დერეფნის ქვეყნებში და რა არის კიდევ, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისათვის, რომ სტაბილური, ცანდო და დაცული მარშრუტი შეიქმნას, რომელიც დააკავშირებს აღმოსავლეთ და დასავლეთის ქვეყნებს. Და მე დიდი პატივით მოვიწვევ პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, რომელიც გაგვიზიარებს თავის ხედვას რეგიონთან დაკავშირებით და ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, რომელიც ნამდვილად ჩვენი პირველი სესიის მთავარ თემას წარმოადგენს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, გთხოვთ. Dear prime ministers. Ძვირფასო პრემიერ-მინისტრებო. Dear ministers. Ძვირფასო მინისტრებო.
diplomatic corpus este armat din lepsum, cu un armat de bulbă, calbatone bude batone. Patrimoniul este un rabon. Deci am un rabon, mogă să am tot abreșul mesc și forumul este soț de sam, cel sponizie baze, romeri se martla globaluri, maștabe sponizie ba, romeri se trebuie în hedi sub revizma, alții nu sunt nebi, politico se bie, se bie business, se da sa zuca de obicei să armat din lepi. Și în moharul lebi vart rom, mogă să mas pin, zolopt, titkmis, orete sam, stumer, se samu za sami cuernidan. Machoris Arian, Taurubis Metaurebi, Ministrebi, ASV, Sartachoris Organizație Bisclonsconelebi, Dan, Generalul Directorebi, Zetar Golis, Managerebi, Romlebi, Oras, Ormuzat, Amte, Compania Sarmodgenen. Cven, Madlobeli, Vart, Ovelat, Kungaris, Mimart, Madloba, Rom, Treschem, Guertit. Ugoi, Meot, Hatte, Bauret, Hatte, Medicilișem, De Grom, Cven, Amam, Nișnolova, Șekrebas, Maspin, Totit, Viliși. Ratknolunda, Seris, Nișnolova, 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 Rom, Armova, Cinot, Gitevert, Sakartoloda, Vaciunot, Progresi, Romelis, Bolot, Lepsi, Vă Abreșum is gzis mnishnoloba, rogorc istoriulad, ase amjamad ubralod tsdeba, kholod savajro gzis mnishnolobas da am uzules magzam kheli sheuqo Paipuris gadatanas kveqna kveqanashi, aseve chais kulturis aqovebas da Evropasa da Aziash shoris sasisotsklo kavshirs. Am gzam daakavshira dasavluri da armosavluri kulturebi da aseve kamtari funktsia sheasrula inovatsiebisa da tsotnis gaziarebistvis. Martlat udaoa rom chven istoriuli kavshiri gvaqs Abreșumis gzastan. Manamde, vidre, es gzam, da sa vedeți mie afțev, da, es ca vide sa cartolos mraul pe roman reliepse, da, a se vem. Să acțiuni liari, să urmărim să recunoaștem bismir rogort, să abatem rucsacul și să nișnul vane exagerare dini. Dar atunci când unda este scola peri dașturte, mam arheologii următ că se bule băbit rogorit care chinuri pai turist n-a te chebit maniși, da, așa vei câte chinuri moneda, romelici ante soras elzeme tehnite tarih de bata, romelici ahamo chenelian tschetic varși. Preistoriule perioade dar mocole bulim tschetă, să cartul osud vole se dea calaki, martlat umnișnul vane și logisticuri cavșiri să adgili, o să dați ertmane cerz comoda caucasi. Și ziritatea din marșul tăpi. Da, abreșumis gzam, udesem nișnolovan, udesul să asrulem, da, dar atcă mă unda, es ASV, hăl suțpov, da, uprometi, ca și rebis, tam care, ba, se uproparto sam care, san, am, sa ar tomu ce mă luba și, es religie, bia, da, ce se bi, tradiție, bi, rumeli, sa ar se bom, sa cum sau leți, da, sa leți, scuernem și, ertian de ba, am adgilat, sa ce am adgilat, vuțul de sa cartolos. Tra, slizinga ertian e bulier, bi, se organizația și megavat mobilii, abreșumis gzam, მნიშვნელობა და თუ რამდენად მნიშვნელოვანია ერთობლივი ძალისხმევა მისი პოტენციალის ათვისებისთვის. Სულ რაღაც ერთ წელიწადში 2015 წელს ჩვენ მერე პირველი აბრეშუმის გზის ფორუმი გავმართეთ თბილისში და ამის შემდეგ უკვე ჩვენ უწყვეტად განვაგრძობთ ამ ტრადიციას და ეჭვგარეშეა რომ საქართველო მართლაც გახდა აღმოსავლეთ დასავლეთ შორის ურთიერთობის განუყოფელი ნაწილი. ძვირფასო მეგობრებო, როგორც მოგიხსენებათ, ჩემ ქვეყანამ Srul maștabiliani s-a mhedru agresia ganița, da, urita zruat els, da, mișe de gheps clovați ganiți. Es cerchi de așcara chance, imit om rom, sa cartul los teritoriu, sau ții procente cerchi de ocupi rebulia rusetis federații smir, da, adgel naționalieri s-a siat asobit adamiani. Me hrmarți mai nidu ați hade brum, am ganat gure bis miuhe davat, romeli cven ganuța de tă. Cven, da, o conoblev davit, că cveni ambiție bis, ca în horțele, ba da, cven etap obrivat, ca te va accept sa cartul los dinamicul sa zoga doba, do romeli მზადარის მშვიდობის სტაბილურობის და ეკონომიკური განვითარების მისაღწევად. საქართველოს ესმის ომის ფასი და ასევე აღიარებს თუ რამდენად ღირებულია მშვიდობა. 2012 წლიდან მოყოლებული ჩვენი მთავრობა ახერხებდა მშვიდობის და სტაბილურობის შენარჩუნებას სანაც უპრეცედენტოდ მთელი ათწლეულის განმავლობაში და ამის შედეგად უკვე ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი პარტნიორებისთვის სიტუაცია უფრო სანდო და პროგნოზირებადი ხდებოდა. ჩემი მთავრობის ერთ-ერთი მთავარი მიზანია ომის თავიდან ნაცვლად და მშვიდობის უზრუნველყოფა. Იმის მიუხედავად, რომ ჩვენი გეოგრაფიული, რეგიონული და გლობალური გამოწვევების გამო მიმდინარე ომი არსებობს უკრაინაში და ასევე დაძაბულობა არის ახლო აღმოსავლეთში, მაგრამ გონივრული პოლიტიკით და ჩვენს პარტნიორებთან მჭიდრო კოორდინაციით, ჩვენ შევძელით იმისათვის, რომ ჩვენი ხალხი და ჩვენი ქვეყანა უსაფრთხოდ ყოფილიყო, თანაც ასევე ყოფილიყავით საერთაშორისო თანამეგობრობის პასუხისმგებლიანი წევრიც. Ჩემი მთავრობის მშვიდობიანი სამეზობლო ინიციატივის მეშვეობით, ჩვენ მზად ვართ, რომ
ვიმუშაოთ ჩვენს მეზობლებსა და მეგობარ ქვეყნებთან, სომხეთსა და აზერბაიჯანთან, რათა საბოლოოდ დამკვიდრდეს გრძელვადიანი მშვიდობა სამხრეთ კავკასიაში. და დღეს მოხარული ვარ, რომ შემეძლია ვუმასპინძლოთ ჩემს ორივე ძვირფას კოლეგას, პრემიერ-მინისტრ პაშინიანს და პრემიერ-მინისტრ ასადოვს. ზედმეტია იმის თქმა, რომ გრძელვადიანი მშვიდობა სარგებელს მოუტანს ჩვენს ყველა ქვეყანას, ფართომასშტაბიან ფარგლებში რეგიონს და ასევე ჩვენს ქვეყნებს დამსახურებულ კეთილდღეობას შესძენს. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველო ეს არის ბუნებრივი ხიდი, რომელიც მდებარეობს ევროპისა და აზიის გზაჯვარედინზე და ის ყოველდღიურად გარდაიქმნება მრავალგანზომილებიან რეგიონულ ჰაბად. ჩემმა მთავრობამ მნიშვნელოვანი ინვესტიცია განახორციელა ინფრასტრუქტურის მოდერნიზებაში, რათა გაძლიერებულიყო კავშირები და ასევე დამკვიდრებულიყო ეფექტური სავაჭრო გზები. შუადერეფანი საქართველოს მასშტაბით სწრაფად ვითარდება და როგორც ტრადიციული გზების ალტერნატივა. ჩვენ უკვე ხვდებით ყველაზე საიმედო ერთ-ერთი ვარიანტი აღმოსავლეთ-დასავლეთ სატრანსპორტო მარშრუტზე და ჩვენ ასევე მჭიდროდ ვმუშაობთ ჩვენს აზერბაიჯანელ და ყაზახ კოლეგებთან იმისათვის, რომ აღმოიფხვრას დაბრკოლებები და გაძლიერდეს ინფრასტრუქტურული შესაძლებლობები, გამარტივდეს პროცედურები და ასევე გამოყენებული იქნას ერთიანი სატარიფო პოლიტიკა. საქართველოს ევროკავშირთან გაფორმებული აქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, ასევე არის FTA, ესეთეთ ქვეყნებთანაც არსებობს შეთანხმება, ჩინეთთან, უკეთთან, არაბეთის გაერთიანებულ საემიროებთან და ჩვენ ვითარდებით როგორც რეგიონული ჰაბი. ეს შეთანხმებები უკვე ინვესტორებს აძლევს წვდომას უზარმაზარ ბაზრებზე და ჩვენი მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა კიდევ უფრო უბიძგებს ინვესტორებს, რომ უფრო მეტად ისარგებლონ იმ ფაქტით, რომ ჩვენ წვდომა გვაქვს 2.3 მილიარდიან სამომხმარებლო ბაზარზე. ასევე მიმდინარეობს მოლაპარაკებები ისრაელსა და სამხრეთ კორეასთან. გასული 10 წლების განმავლობაში ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ საქართველო გამხდარიყო საუკეთესო ადგილი მსოფლიოში ბიზნესის კეთების თვალსაზრისით. საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე დაბალია საგადასახადო განაკვეთი. მსოფლიო ბანკის მონაცემებით საქართველო მესამე ადგილზეა ყველაზე ნაკლები საგადასახადო ტურისტის მქონე ქვეყნებს შორის, სადაც საერთო განაკვეთი 9.9%-ია. მსოფლიო ბანკის უახლესი ბიზნეს კეთების სიმარტივის ანგარიშით საქართველო მე-7 ქვეყანა არის გლობალურ დონეზე ბიზნესის კეთების მხრივ. საქართველო ასევე ბევრ ღირებულ შეთავაზებას სთავაზობს ინვესტორებს, ასევე მოგების მოდელი მაგალითად არის გათავისუფლებული კორპორაციული გადასახადისგან კომპანიები და ასევე კიდევ 4 თავისუფალი ინდუსტრიული ზონა არსებობს, სადაც შეიძლება პროდუქციის წარმოება ისე, რომელიც გათავისუფლებულია გადასახადებისგან. ეს ყველაფერი კი ხელს უწყობს საქართველოს, რომ მიმზიდველი ადგილი გახდეს ბიზნესის კეთებისთვის. დღეს საქართველო ემსახურება 8 ქვეყანას, რომელსაც არ აქვს ზღვაზე გასასვლელი, როგორც კარიბჭე ევროპასა და აზიას შორის. ევროპული ბიზნესისთვის საქართველო სთავაზობს შესასვლელ გზას არა მხოლოდ სამხრეთ კავკასიაში, არამედ სთავაზობს გასასვლელს ცენტრალურ აზიასა და ჩინეთში და ასევე შესაძლებელი არის კავშირი ვაჭრობისა და ენერგეტიკის მიმართულებით. ჩვენ სთავაზობთ კონკურენტულ გარემოს საერთაშორისო კომპანიებს, რაც მათ საოპერაციო ხარჯებს შეამცირებს. ცოტა ხნის წინ ჩინეთმა და საქართველომ გააძლიერეს კავშირი სტრატეგიული პარტნიორობის დონეზე, რაც აძლიერებს ჩვენს როლს, როგორც დამაკავშირებელ ქვეყანას კონტინენტებს შორის და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა ჩინეთთან მნიშვნელოვანია საქართველოს ეკონომიკური განვითარებისა და სტაბილურობისთვის და ასევე უფრო მეტად აძლიერებს მის როლს, როგორც დამაკავშირებელი ქვეყნის როლს აზიასა და ევროპაში. ამავდროულად საქართველოს სტრატეგიული მდებარეობა გადამწყვეტია აზიური ბიზნესისა და ინვესტორებისთვის. საქართველო გვთავაზობთ წვდომას ევროპულ ბაზარზე და ასევე უზრუნველყოს პლატფორმას იმისათვის, რომ უფრო გაფართოვდეს მომხმარებელთა ბაზა ჩვენ სამეზობლოში. ძვირფასო მეგობრებო, ჩემი მთავრობის ფუნდამენტური ფილოსოფია არის, როგორც აღნიშნეთ, მშვიდობისა და სტაბილურობის შენარჩუნება, ასევე ის, რომ შენარჩუნდეს პროგნოზირების გაკეთების შესაძლებლობები და ეკონომიკური კეთილდღეობა. მიუხედავად რთული გამოწვევისა COVID-19 პანდემიისა, ჩვენ მაინც მივაღწიეთ ეკონომიკურ ზრდას და საქართველოს ეკონომიკამ კვლავ დაუბრუნდა 10%-იანი ზრდის ორ ნიშნა ტემპს 2021-22 წლებში და ჩემმა მთავრობამ ეს დადებითი ზრდის ტენდენციან ასევე შეინარჩუნა 2023 წელს და საშუალო ეკონომიკური ზრდა არის 7% პირველ 8 თვეში, ხოლო ინფლაციის ტემპი 1%-ზე ნაკლებია. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზის მიხედვით საქართველო ერთ-ერთ ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკის ქვეყნებს შორის დარჩება. ჩვენ ზედა საშუალო შემოსავლიანი ქვეყნის სტატუსს მივაღწიეთ და გავზარდეთ მშპ $8000-მდე და მოსალოდნელია, რომ ეს გაფიქსირდება 2023 წლის ბოლოსთვის და მომავალი წლისთვის კი $8600 იქნება და სულ რაღაც 3 წელიწადში მშპ ერთ სულ მოსახლეზე თითქმის გაორმაგდა. ჩვენი ზრდა 2023
Ყველაზე თავისუფალი ეკონომიკის მქონე ქვეყნების 25-ეულში არის, ასევე 2023 წლის Heritage Foundation-ის თავისუფლების ინდექსით საქართველოს 21 ადგილზეა, ევროკავშირის 11 წევრ ქვეყანაზე წინ და სულ 35 ადგილზეა მსოფლიო ქვეყნებთან შედარებით. Და ბოლოს 2023 წელს Bloomberg Crime ინდექსი ასახელებს, რომ საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა მსოფლიოში და ევროპაში არის 8 ადგილზე და 18 არის მსოფლიოში. Გარდა ამ შესანიშნავი შედარგებისა, Fitch რეიტინგმა დაადასტურა საქართველოს ესეთი რეიტინგი და BB რეიტინგი მიენიჭა და 2023 წლის ივლისში უკვე დადებითი პერსპექტივა ასევე სახეზე იყო. Არც ეკონომიკური გაძლიერება და არც რეგიონული ჰაბის განვითარება არ იქნება შესაძლებელი, თუ არ მოხდება სათანადო დაგეგმვა და თუ ჩვენ არ დავიცავთ დემოკრატიულ ფასეულობებს. Სწორედ ამიტომ ჩვენ შარშან მივიღეთ ესეთი ხედვა 2023 და ეს არის საქართველოს განვითარების სტრატეგია, რომელიც ყოვლისმომცველ ეროვნული დონის პოლიტიკის დოკუმენტს წარმოადგენს და სწორედ ეს არის სახელმძღვანელო დოკუმენტი, სადაც მოცემული მთავარი ამოცანები და პრიორიტეტები იმისათვის, რომ საქართველომ 2023 წელს მიაღწიოს განვითარებას და ასევე გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების დღის წესრიგთან ერთად და ევროკავშირის ასოცირების შესახებ შეთანხმებასთან ერთად. Სტრატეგიის მიზანია, რომ ჩვენ ხელი შევუწყოთ სოციალურ თანასწორობას, სტაბილურობას, დემოკრატიასა და კანონის უზენაესობას საქართველოში. Макроეკონომიკური სტაბილურობა, ეკონომიკური სიძლიერე და ასევე ამ გაძლიერებაზე ორიენტირებული ძალისხმევა ჩვენ პირდება იმას, რომ უფრო მეტად გაზრდება კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობა. საქართველო ასევე სარგებლობს საერთაშორისო ინსტიტუტების მხარდაჭერით და მართლაც ეს უფრო აისახება ინვესტორებისთვის უფრო დადებითი სარისკო მდგომარეობაში და ჩვენ წინაშე უკვე არსებობს შესაძლებლობები, რომ ჩვენ უფრო უზრუნველყოთ დაცულობის შესაძლებლობები და საერთაშორისო დონეზე მოხდეს დივერსიფიკაცია. Და მნიშვნელოვანია, რომ ცოდნაზე დაფუძნებული ეკოსისტემაც არსებობდეს და კიდევ ასევე ეს რა თქმა უნდა აისახება ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობაზე და რა თქმა უნდა უკვე სტამბისტავი არის ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის პოზიცია უკვე სხვადასხვა ინდექსებით გამყარებულია, როგორც არის მაგალითად ბიზნესის კეთების სიმარტივე, მართველობა, კანონის უზენაესობა. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ როგორც რეგიონული ცენტრის პოზიციის ქვეყნა ჩვენი მიზანი არის, რომ განვახორციელოთ ფართომასშტაბიანი ინფრასტრუქტურული პროექტები და ჩვენ ვავითარებთ ახალ პორტს ანაკლიაში, ეს არის ღრმაწვლოვანი პორტი და ეს არის პრიორიტეტი ჩვენთვის, ჩვენი როგორც საზღვაო ქვეყნის კონკურენტუნარიანობისთვის და ეს მწვანე ველი, მწვანე სფერო ნამდვილად უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ ღრმაწვლოვანი პორტი გვექნება, რომელიც ჩამოსხმის აღმოსავლეთ სანაპიროზე იქნება განთავსებული და ნამდვილად ეს იქნება შესაძლებლობა იმისა, რომ ყოველწლიურად 100 მილიონი
მილიონი კონტეინერის გადაზიდვა მოხდეს. საქართველოს ადარე შეასრულოს თავისი როლი როგორც ენერგეტიკის ტრანზიტის, საქართველოს გადაზიდვებისა და ციფრული ურთიერთდაკავშირებულობის რეგიონული ცენტრისა და ჩვენ წამოვიწყეთ სტრატეგიული მნიშვნელობის რამდენიმე გახმაურებული პროექტი, რომელიც ნამდვილად გლობალურ ზეგავლენას ახდენს ენერგოუსაფრთხოებისა და კლიმატის ცვლილების მიმართ. ასევე შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროენერგიის გადამცემი კაბელი გვპირდება იმას, რომ მწვანე ენერგიით მოხდეს ვაჭრობა ევროკავშირსა და სამხრეთ კავკასიას შორის, ასევე ხელს უწყობს განახლებად ენერგიას, ასევე წყალბადის წარმოებას. სტრატეგიული შეთანხმება, რომელიც გაფორმდა 2022 წლის დეკემბერში ბუქარესტში და მას ხელი მოაწერეს ლიდერებმა საქართველოდან, აზერბაიჯანიდან, უნგრეთისა და რუმინეთიდან, მყარი საფუძველი შექმნა ენერგეტიკული პარტნიორობისთვის და მსოფლიო ბანკი უკვე მიიჩნევს, რომ ეს არის უკვე ეკონომიკურად სიცოცხლის უნარიანი შეთანხმება და ჩვენ მოველით, რომ 2024 წელს იქნება პროექტის სრული ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევაც და ასევე წყალქვეშა ელექტროკაბელის პარალელურად კიდევ ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელი პირდაპირ დააკავშირებს სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპას სამხრეთ კავკასიასთან და საქართველოს მოქალაქეებს უკვე ექნებათ წვდომა უფრო სწრაფ და სტაბილურ ინტერნეტ კავშირზე. გარდა ამისა, შავ ზღვაში საბორნე მიმოსვლა გააქტიურდება, რომელიც დააკავშირებს საქართველოს რუმინეთსა და ბულგარეთთან და გააძლიერებს საერთაშორისო ტრანსპორტირებას, განსაკუთრებით შუა დერეფნის გასწვრივ. ასევე სატრანსპორტო მარშრუტების გაციფრულება შავ ზღვაში, ეს არის შემდეგი ნაბიჯი ამ დერეფნის განვითარებისთვის. საქართველო მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული ინიციატივები წამოიწყო, მათ შორის არის რკინიგზის მოდერნიზების ამბიციური პროექტი და 2024 წლის ბოლომდე იგეგმება მისი დასრულება და ნამდვილად გაორმაგდება საქართველოს რკინიგზის გამტარუნარიანობა. საქართველო იქნება რეგიონში ჰაბი და მთავრობა ნამდვილად ახორციელებს ინვესტიციას აღმოსავლეთ-დასავლეთ მაგისტრალში და ასევე ბაქო-თბილისი-ყარსის ახალი სარკინიგზო ხაზი დასრულდება 2024 წელს. ჩემი მთავრობა ასევე აუმჯობესებს საჰაერო კავშირს და თბილისში აშენდება ახალი საერთაშორისო აეროპორტი, რომელიც იქნება მსოფლიო დონის სატრანსპორტო ცენტრი, რომელიც განამტკიცებს საქართველოს სტატუსს როგორც გლობალურ ავიაციაში გამოჩენილ მოთამაშეს. ჩვენ ვაღიარებთ, რომ დიდი გამოწვევები არსებობს ენერგიაზე მზარდი მოთხოვნიდან გამომდინარე და ასევე გლობალურად მიმდინარეობს კლიმატის ცვლილება და ჩვენ ახორციელებთ ძალისხმევებს, დავდებთ რესურსებს განახლებად ენერგიაში და ჰიდროენერგეტიკაში. ჩვენი მიზანია, რომ მოვიზიდოთ ინვესტორები ინოვაციური ელექტროსადგურების დასაარსებლად, რათა უფრო მეტად გამოვიყენოთ საქართველოს მწვანე ენერგიის პოტენციალი. ძვირფასო მეგობრებო, ყველა ეს ტრანსფორმაციული პროექტი დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის, ეკონომიკურ ზრდას უზრუნველყოფს და კეთილდღეობას მოუტანს ჩვენს ხალხს და მთლიანად რეგიონს. გარდა ამისა, ეს პროექტები ასახავს ჩვენს მტკიცე დამოკიდებულებას ევროპული ინტეგრაციისადმი და ერთგულებას მის მიმართ და ჩვენ ევროპულ ერთა ოჯახში გაწევრიანება ყოველთვის იყო მნიშვნელოვანი საქართველოსთვის და მართლაც აღსანიშნავია მთავრობის მიღწევები, როგორიც არის ევროკავშირთან ასოცირების შესახებ შეთანხმება, არმადა ყოვლის მომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, ევროკავშირთან უვიზო რეჟიმი და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ადასტურებს გეოპოლიტიკურ პრიორიტეტს ევროპული პერსპექტივის ჩათვლით, რომელიც გასულ ივნისში დადასტურდა და ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია ვთქვა, რომ მოველით ევროპის განაშორის მშრომელ და სამართლიან გადაწყვეტილებას, რომ მართლაც დამსახურებით მიღწეული იქნას კანდიდატის სტატუსი და ეს იქნება ნამდვილად ჩვენი ხალხისა და მთავრობის ერთობლივი ძალისხმევა. მინდა ხაზი გავუსვა, რომ საქართველოს ნამდვილად აქვს ღირსეული ადგილი ევროპაში და საქართველო იმსახურებს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს. ჩვენ ოპტიმისტურად ვართ განწყობილი, რომ ევროკომისიის მიერ დადებითად შეფასდება საქართველოს პროგრესი, რაც გზას გავიხსნის კანდიდატის სტატუსის კენჯვით ფასო კალბატონებმა ბადონებო. ჩვენ ვცდილობთ, რომ კიდევ უფრო მეტად გამოვიყენოთ ჩვენი ქვეყნის პოტენციალი, რათა უზრუნველყოთ, რომ საქართველომ მართლაც დაიმკვიდროს თავისი ადგილი როგორც კომერციული და ფინანსური ჰაბისა და რა თქმა უნდა ჩვენ განვაგრძობთ რეგიონში ტექნოლოგიებისა და განათლების სფეროში მუშაობას იმისათვის, რომ კიდევ უფრო გაიზარდოს ეკონომიკური ზრდა, უფრო მეტად მოვიზიდოთ ინვესტორები და შევქმნათ სამუშაო ადგილები. და დასასრულს მინდა მოგახსენოთ, რომ საქართველომ მიაღწია ტრანსფორმაციულ წარმატებას როგორც ერთ-ერთ ყველაზე სწრაფად მზარდმა ეკონომიკამ და ყველაზე სტაბილური ბიზნეს გარემოს მქონე ქვეყანამ. და კი, ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს დარჩენილი, მაგრამ ჩვენ გასაკეთებელი, მაგრამ ჩვენ მაინც
შებით ამ მიმართულებით რომ შევინარჩუნოთ მშვიდობა და კეთილდღეობა, ასევე უზრუნველყოთ პროგრესი და ასევე დავამკვიდროთ გრძელვადიანი პარტნიორობა. მე მინდა ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ თბილისში ჩამოგზანდით და შემდეგი ორი დღის განმავლობაში მე გულწრფელად გისურვებთ წარმატებას, ჩვენს პატივცემულ სტუმრებს და გისურვებთ, რომ მართლაც დასამახსოვრებელი დრო გაატაროთ საქართველოში. Და მჯერ რომ თქვენ ნამდვილად ისიამოვნებთ ჩვენი ამაყი ქვეყნის მსოფლიოში ცნობილი სტუმართმოყვარეობით, რომელიც მართლაც სასიცოცხლო მნიშვნელობის ხიდს წარმოადგენს აზიასა და ევროპას შორის. დიდი მადლობა. Thank you very much. Thank you very much indeed, Prime Minister Gharibashvili, for setting the tone for this forum and for giving us your insights into the ways and the steps that are needed to build this more secure and peaceful environment, as well as ways to enhance long-term economic progress in Georgia and in the wider region. Now, with the high ambitions that you have outlined for planning economic development of the entire region, the South Caucasus and Central Asia, how important is it to unlock the transit corridors of the region, რეგიონის სატრანზიტო დერეფანის განვითარება, არა მხოლოდ მსოფლიო ბაზრის მიღწევისთვის, არამედ რეგიონის სტაბილურობის, ეკონომიკური ზრდის და უკეთესი ურთიერთობის განვითარებისთვის ამ გზაზე. Რა არის ეს გრძელვადიანი პერსპექტივა და რამდენად კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის რეგიონში თანამშრომლობა ამ შუა დერეფნის ეკონომიკური წარმადობის შესანარჩუნებლად? რა არის სომხეთის ხედვა და ჩემთვის დიდი პატივია მოვიწვიო სომხეთის პრემიერ-მინისტრი ბატონი ნიკოლოზ ფაშინიანი, რომელიც ხაზს გაუსვამს მისი მთავრობის წინაშე არსებულ გამოწვევებს და სამომავლო პერსპექტივებს. გმადლობთ. Ladies and gentlemen, I will speak Armenian. Ცუფასო, მეგობრებო, ვისაუბრებ სომხურად, ასე რომ გთხოვთ გამოიყენოთ თარგმნის შესაძლებლობა. ჰარგელი ვარჩაპეტნეს, ცუფასო, ჰარგელი მასნაკიცნეს, პრემიერ-მინისტრებო, მონაწილეობა, მონაწილეობა, ქალბატონებო და ბატონებო. მეც პატივე მასნაკცელ თბილისი მეტაქსი. ჩემთვის უდიდესი პატივია მონაწილეობას ვიღებდე თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმში, რომელიც კონ მეოთხე ტარდება. ცანკანում եմ და ასევე მონაწილეობდე ამ მნიშვნელოვან დისკუსიაში. მინდა გამოხატო ჩემი უდიდესი პატივისცემა საქართველოს მთავრობისადმი, პირადად პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილისადმი ამ ფორუმის როგორც ჩატარებისთვის, ისე ძალიან თბილი და გულითადი მასპინძლობისთვის. აბრეშუმის გზა ყველას ხსმენია სასკოლო წიგნებიდან. დარწმუნებული ვარ, შეიძლება არც გაგვახსენდეს ბევრი, ასე ვთქვათ, მონაცემი თუ ინფორმაცია, რომელიც უკავშირდება იმ ძველ აბრეშუმის გზის ისტორიას. მაგრამ თავად გზა არის ისტორიული მნიშვნელობის და ყველა ვფიქრობთ კეთილდღეობაზე, თანამშრომლობაზე და სხვა განვითარების ასპექტებზე, როდესაც ამ საკითხებზე საუბრობთ. ამ გზის ფარგლებში მოისაზრება რამდენიმე გზა. გზა, რომელიც უზრუნველყოფს ხალხთა შორის, ქვეყნებს შორის, კულტურებს შორის ახლო ურთიერთობებს. ეს არის შესაძლებლობა, რომ ხალხმა უკეთ გაიცნოს ერთმანეთი და დაუახლოვდნენ ეროვნულ დონეზე. ვაჭრობა მიმდინარეობს არა მხოლოდ საქონლის, არამედ ცოდნის, უნარების თუ სხვა ნებისმიერი ღირებულებების. თავისთავად გზა აკავშირებს არა მხოლოდ ქვეყნებს, ქალაქებს, ის ასევე აკავშირებს სხვადასხვა ქვეყნის ერებსაც. თავისთავად ხელმოწერა ამ ჩარჩოზე ხელშემწყობი არის ჩვენი ურთიერთობების განვითარების, ჩვენი საკუთარი მაგალითი ძალიან კარგად ვიცით. გზა ორ ჩვენს მეგობართან ღია და თავისთავად ეს მიმანიშნებელია, რომ ჩვენი ურთიერთობა არის მეგობრული ხასიათის.
ինչը հարաբերություն գծեւի ճեն օր մեզոբլտան դակետիլիա շատ խոսում վկայություն է բայց ես այս խադած աչունեբս ուրթիետոպեմշի դրես արսեբուլ սիրտուլեբս մագրա ակար մոսուար ռոմ մեսաուբրա ֆտուլ ուրթիետոպեմսե Aki misli svar, rom kanac xadob, šudob iz gareše, ne bismir gziz šeneba, ekneba zalien zneri. Agretu ez xad, jero, čuens regions, Amerika Kaukasia ez čirdeba, xan zlivi, šudoba, da rastar moad gen šudoba. Ez ariz, izatim dugo mario basad az kuegnebi, arse boben, da funkcionireben gia sazgurebit, izini, urtie da kavšure buliarez, ekonomikul da kulturuli, kavširebit, Կաչնիատ ակումուլիրեբուլի սոտնա դա գամուծ ստիլեպա, ռոմսաց հետմայց ուզիարեպ են դիալոգի սաշոլեպի դա ես ծար մուատգենց շվիդոպաս, խոլապերի ես հիաս ազգրեպտան էրտատ, իկնեպա ես էկոնոմիկուրի, կուլտուրումի, թո Այս նախագծի առանցքային իմաստը ռոմելիս չոնի չեղտլովետ արեց հետետի ումնիչնուլովան եսի։ Իրանի իսլամական հարապետության կոմմնիկացիան սոմխեց ազրոբայջանց թուրքեց իրանց Դա հեգյունից խուակ վեղնեմ շորիս, սխատաց խա սակզավ ինպրաստրուկտուրիս, նավթովիս խազեպիս, էլեկտրո գադամցեմի խազեպիս, մոդրնիզացիիտ դա շենեպիտ. Սարգենինք դո ինպրաստրուկտուրա ռոմելից կեց սոմխետիս չտիլու է դա սամխրետ տերիտորի էպս, չեն գործում նաև արևելքը, արևմուտքին կապով բազմատի ավտոճանապարներ միստեղ այդ ճանապարների վերջում։ Գզարոմելից ակավշիրեպս աղմոսավլեսը դասրոց ասև է ձավիան միշնովանի արս, դա ամ գզեպիս գակտի ուրելա, իկնեպա մոգլ է, դա էպեկտուրի գզա, կասպիս, դա խմելթաշուվածգեպիս, դակավշիրեպիստուս, իգիվ է լեիտ մոտևիտ, թանամետրով է կոմնիկացի էպիս, չեզ լեպա կաղթես էպեկտուրի գզա, սակարթոլու սպորտեպիս, դա սխա ինպրաստրուկտուրի Միդա ասև է մի ապգրով ռոգործ թարումիս առումանդ գենելիս, իսեք էրդո սեկտորիս առումանդ գիլեմիս խորադգեպա ամ շեսածելովիս կեն։ Չեմի կամոսլիս շեմ դգով սրելովիսած, չեմի գուլդիս ծևրեմից առումանդ գենել, դամատ Չոտուս գիրեպուլի իկնեպա, թկենի նոգործ կոմենտարիս, ասև եմ խարդաճերիս միղեպա, ամ պրոյեկտիս կանխործի էլ էրստույս։ Կոմպլեկս ուրադրով շեմ խետոտ, խովելի վե ամաս մտիշնոլովանի է խազի գայեսուաս, Շվիտովիսկ զաջուար է դինիս պրինցիպեպիս խազգասմա, պիրվել ասետի պրինցիպիա, ուելա ինպրաստրուկտուրա մաչորիս սագզավ, սարկինիքսով, սահայերո, նավթով կադամտ անի թու էլեկտրո ինպրաստրուկտուրա մուշավովս դա պունքցին երեպս, շեսապա միսի խվեղնեպիս, յուրիսդիկցի էպիս, պարլեպս իր պետական ինստիտութների միջոցով իրականասնում է սահմանային համակցային հսկողություն, ծակութարի սախընցիպո ինստիտութի էբի սաշվալ դեպիտ, ուզուրնել գոպս, սաբաժո կոնտրոլս, ինպրաստրուկտուրիս ուսարպտխովեպաս, մաչորիս, մատի տերիտորիս կվետաս, իկնեպա սավտոմոբիլով, թուն դեպիս մերիս պասաշվալիս Սպեսիալուրի էրտեղուլի չամոխալիմ դեպա, Սոմխետիս Սամարդալ դամցավի ստրուկտորիս պարգրեպշի, ռոմելի զուպլեպա մոսիլի իկնեպա, Սարդաշորսու կոմունիկացի էպիս ուսապտխով է բազե, ռոմելից գայվլիս Սոմխեց իկնեպա ես սատրանսպորտո, սաշվալեպեպի, թու պիրեպի, վինց, ամսատրասպուտո սաշվալեպեպս ատարեպս, մեսամե պրինցիպի, ես ինպրաստրուկտուրա, շեզ դեպա իխոս կամող են էպոլ, իրոգոր սայատաշորիսու ասև է, շիդա, տրասպորտիրեպիստուս,
მეოთხე პრინციპი. ყველა ქვეყანას ოქტვუმენ ავასანჩაის ფოხადარწვიდან შეუძლია ერთმანეთის ინფრასტრუქტურის გამოყენება ნასვალგების და თანასწორობის პრინციპის საშუალებით. სოდა ამ ორ პრინციპს დაყნობით სასაზღვრო თუ საბაჟო პროცედურები შეიძლება ასევე მათი ოპტიმიზაცია შესაძლებელია. აქვე მინდა ხაზი გაუსვა სომხეთის მზაობას, გახსნას, ხელახლა გახსნას, ააშენოს ან განაახლოს რეგიონალური კომუნიკაციები ამ პრინციპებზე დაყრდნობით. ზემო აღნიშნული პრინციპები საჭიროა, რომ თავიდან ავიცილოთ გაურკვევლობა, თუ განსხვავებული ინტერპრეტაცია. უახლოეს მომავალში ასევე ოფიციალურად წარმოვადგენთ ამ პროექტს ჩვენი რეგიონის ქვეყნის მთავრობებისთვის და იმედი მაქვს, რომ ერთობლივი ძალისხმევით, მათ შორის ინვესტორების ჩართულობით, ამ პროექტის განხორციელება შევძლებთ. ქალბატონო და ბატონებო, მშვიდობის გზაჯვარე დიდი არის უმნიშვნელოვანესი ნაწილი მშვიდობის დღის წესრიგის. ჩვენ ამ ეტაპზე ვმუშაობთ არაბელიჩუნների კარკავორმან პაიმანაგრი ნახაგწი ვრა ევ ვისუნემ აის გორწნთაცა შეთანხმების პროექტზე აზერბაიჯანთან მშვიდობისა და ურთიერთობის ნორმალიზაციის უზრუნველსაყოფად. იმედი გვაქვს, რომ ეს პროექტი დასრულდება შემდეგ რამდენიმე თვეში. ასევე თვლი საჭიროთ წარმოადგინო მშვიდობის საკითხზე კიდევ ორი დამატებითი ასპექტი, რომელზეც შევთანხმდით აზერბაიჯანთან. სომხეთი და აზერბაიჯანი აღიარებს ერთმანეთის ტერიტორიულ მთლიანობას იმის გაზიარებით, რომ 29000 კილომეტრი და აზერბაიჯანის მხარე თავის საკუთარ შესაბამის ტერიტორიულ მოცულას აღიარებს. ეს უზრუნველყოფს, რომ განაცხადები გაკეთებული ორივე მხრის მიერ არ დატოვებს არანაირ სივრცეს საიმისოდ, რომ მეორე მხარემ არ აღიაროს საპასუხო ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა გარდა საერთაშორისოდ აღიარებული საზღვრების ფარგლებში გაცხადებული ტერიტორიებისა. ასევე იმდა მოვიშველიო 1991-ის ალმატას დეკლარაცია, რომელსაც შემდეგი მნიშვნელობა აქვს. საბჭოთა კავშირი წყვეტს არსებობას და 12 რესპუბლიკა, რომელიც ხელს აწერს დეკლარაციას, მათ შორის სომხეთი და აზერბაიჯანი, აღიარებს ერთმანეთის ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს, ვარჩაკან სამანერი ანხახტელიუჩუნა იმ დროისათვის არსებულ ადმინისტრაციულ საზღვრებს აღიარებს. ანუ საზღვრები, რომლებიც არსებობდა საბჭოთა კავშირის ფარგლებში, ხდება სახელმწიფო საზღვრებად. და ამ პრინციპებზე დაყრდნობით იმედი გვაქვს, რომ შემდეგ რამდენიმე თვეში მოგვა აზერბაიჯანთან, მოვაწელთ ხელმოწერას მშვიდობაზე და განვაახლებს ჩვენ ურთიერთობებს. დიდი იმედი აქვს, რომ ასევე გვექნება სიახლეები უახლოეს მომავალში სომხეთ-თურქეთის აეროპორტის გასახსნელად, როგორც თურქეთის ასევე დიპლომატიური პასპორტის მქონე პირებისთვის. ეს თავისთავად დადებით სტიმულს შექმნის მთელი რეგიონისთვის. თუკი დაუბრუნდები მშვიდობის გზაჯვარე დინის ინიციატივას, თავისთავად აბრეშუმის გზის ლოგიკაში სრულად ის ჯდება და მოხარული ვიქნებით სომხეთის ტერიტორიაზე მივიღოთ ადამიანები, პირები, საქონელი, გავატაროთ ნავთობხაზები, კაბელი, ელექტრო თუნების მერე სხვა. დასკვნით ნაწილში მინდა გისურვოთ წარმატება, მინდა უსურვოთ ნაყოფიერი სამუშაო ორი დღე აბრეშუმის გზის ფორუმს. მადლობთ. Thank you, Prime Minister Pashinyan, for laying Armenia's vision. დიდი მადლობა, რომ გაგვიჟერეთ სომხეთის ხედვა.
Da, იქნება უფრო მეტი გზა და უფრო ძლიერი არქიტექტურა იმისათვის, რომ მდგრადი მშვიდობა დამკვიდრდეს და ხელი შეეწყოს ეკონომიკურ ზრდას. Და მთელს რეგიონში, რა თქმა უნდა, სომხეთშიც და აზერბაიჯანშიც, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანის წინაშეც ბევრი საკითხი დგას და ისინი ცდილობენ, რომ შეინარჩუნონ მშვიდობის გზაჯვარედინი, ცდილობენ, რომ შეინარჩუნონ ეს და ასევე მას ძალიან ბევრი ენერგიული რესურსი გააჩნია და ეს არის მთავარი გზა ევროპის ენერგო ბაზრისთვის, განსაკუთრებით უკრაინის ომის შემდეგ. და ევროკავშირის ლიდერებმა შეაგეს აზერბაიჯანი, როგორც სანდო პარტნიორი, რომელიც უზრუნველყოფს ენერგო რესურსების სტაბილურ მიწოდებას. და საინტერესოა, როგორი არის მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტი შუად ერეფანი, რომელიც დააკავშირებს სამხრეთ კავკასიას და ცენტრალურ აზიას, და როგორია ეს, როგორ აისახება ეს აზერბაიჯანის გზელვადიან პერსპექტივაზე. და როდესაც საუბრობთ შავ ზღვაზე არსებულ კრიზისზე და სხვადასხვა გამოწვევებზე, აი ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ გვინდა მოვიწვიოთ ბატონიალე სადოვი, აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრი, რომელიც თავის შეხედულებებს გაგაცნობს ეკონომიკური ზრდისა და მშვიდობის საკითხებზე. გთხოვთ. Hörmətli cənab baş nazir, hörmətli forum iştirakçıları, Badonu premier ministro, xanımlar, bu qəsəlmə bir çıxır fəsə forum is münəcəliyəm, bu qal Badonu bu da Badonu bu. Bu bir vələs qovlisəm. Mənə və Azərbaycan Respublikası. Mənə, didi mədlubə mində qada bu xato. Ჩვენს ქართველ მეგობრებს და ძირითადად მე მინდა მადლობა გადავუხადო პატივცემულ პრემიერ-მინისტრს ირაკლი ხარიბაშვილს ესეთი ტრადიციული სტუმართმოყვარეობისთვის, რომელიც გამოჩინეს ჩემ მიმართ და ასევე კიდევ რესპუბლიკის, აზერბაიჯანის რესპუბლიკის დელეგაციის მიმართ. მე განსაკუთრებით მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ დღეს აქ ვიმყოფებით საქართველოს დედაქალაქში. ყოველწლიურად თბილისი უფრო და უფრო მიმზიდველი ქალაქი ხდება, რადგანაც ის ვითარდება და დადებით ცვლილებებს აჩვენებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან გვიხარია ამ ყველაფრის თანახმა. ამავდროულად İpek yolu forumunda iştirak etmek için devlete göre Cenab İrakli Garibaşvili'ye Badoni Irakli Garibaşvili'z mimart. Madlobam, romu mitviyet, romu honac ilioba, mimego, Tbilisi Sabreşoviz Gziz Forum şi ukwe. Şamde nimet eliya, es forumi adas urebs rom nişnolovani, Sarteşovizo platforma gaxta, imi satuiz rom ganxi uli iknaz regionuli, da globaluri nişnolobiz dris ez regemi. Da sakit xebi, cürpeso, monacilebo, İstoriyulad. აზერბაიჯანი და საქართველო დიდი აბრეშუმის გზის მარშრუტზე მდებარეობს და აკავშირებს აღმოსავლეთს და დასავლეთს, და ორივე ქვეყანა მნიშვნელოვან როლს თამაშობდა სავაჭრო და ეკონომიკური კავშირების განვითარებაში და ასევე კიდევ კულტურული ურთიერთმიმოცვლის გაძლიერებაში ევროპასა და აზიას შორის. ეს ტრადიცია უკვე თანამედროვე ისტორიაში სახეზია და რა თქმა უნდა ისევ აზერბაიჯანი და საქართველო კვლავ გახდნენ პირველი ქვეყნები, რომლებიც მხარს უჭერენ ამ კონცეფციას, რაც გულისხმობს დიდი აბრეშუმის გზის აღდგენას. პირველი ადამიანი, რომელიც შეუერთდა ამ ინიციატივას, აზერბაიჯანის ეროვნული ლიდერი ბატონი ჰეიდარ ალიევი, და ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ ისტორიული აბრეშუმის გზის აღდგენაზე, და მაშინ საქართველოს პრეზიდენტი იყო ბატონი ედუარდ შევარდნაძე, და ეს აღსანიშნავია, რომ ეს კონფერენცია გაიმართა 98 წელს ბაქოში, სადაც ჩემი ქვეყნის ლიდერები მონაწილეობდნენ, და ასევე 30 საერთაშორისო ორგანიზაცია და 35 ქვეყანაც ასევე მონაწილეობდა ამ კონფერენციაში. და ეს ამ კონფერენციის შედეგად განხილული იქნა მრავალმხრივი შეთანხმებები საერთაშორისო ტრანსპორტთან დაკავშირებით, და ეს ეხებოდა ძირითადად ევროპა-კავკასია-აზიის დერეფის განვითარებას ევროკავშირის ტრასეკას პროგრამის საფუძველზე. ტრასეკას პროგრამამ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა
teșvigi. Multimodaluri de satransito transporti sunt helșeț covașiți, evropene șorisu. Taga apartova, tanam șromloba, se speru și rogorisari zvačlova, transporti, economica, da, se ve, uproca apartova, am cu ernebis economicuri potențiali. Regional transit mercazine, șevilmesi, Şor sincerat eli politica. Romelit mi martulia Azerbaijanis regionul sa transito guanzat gara ksevisken. ASV cu au grizel de vam Azerbaijanis Respublikis prezidentis Badon Ilham Aliyevis mier. Ülkemiz bir sıra Bolo otizimiz kanmalobashi. Regional lahelerin teşkilatkari ve iştirakçisi kimi Ramdenime mishnolovani regionuli proyektis inisiatori da munatsile iqo. Am regionul proyektebs shori sheizleba tavasakhelot Baku Tbilisi Jeyhanis natopsadeni. Samkhret Kavkasis derefani. Rashid shedis Tanapa Tapo. Da Baku Tbilisi Karsis Kinigza. Ticaret ASV, Bakos, Saertashorisu, Savacro, Sazgol Bordin. Azerbaycan hükümetinin negliyat infrastrukturuna koyduğu investiciye bir şey de gadır, Romelis, Azerbaycanis, Tavrulam, Kanakurtiyola, Kongratulat, Satransporto, Infrastruktura, Şim. Çün, Atasubi kilometre izgzan kavikwanet, Darkin izgzatsı. ASV, Aba Mokmede, Saertashorisu, Aeroporto, Tam, Gavzardet, Samokalako Sazgo da Sahayro Atopaki da Plotimri, ASV, Israudă nu bădă și încunieți economicului zonăți alătăși. Radcmă unda, am inițiativă ce s-a trebuit gata, rom cu egană să haic mă copile bine am zati mătrune bine și oa derep nismă și obi transportire băze. Da, carda am infrastructurul lui proiecte bise, ce ne vtanam și romul țaca tu alostan, a se vezi, partnere tan, sfon speru epșiți. Imisatuis rom takma copil desim, scavsi sa ciroe bebi, Bu emektaşlığın neticelerini artık görmeye başlamışım. Da çoğun zukuf kaydaptı. Amgari tanımşonlu bir şey de gepsi. Görülen işler neticesinde ister kıymet, ister süret, Şu adere prezepe turu biz gazır dizmizni çatare bulu operasyon bir şey de gadı. Kısa zaman erzinde Mokre vadiyeninden Mokre troşi mihe bulu ikinem nişno olan indikatore bi Da es Ay sahriba transport edi biz Siçkarışı aseve xarizkşi Da gide Magali tadı Kazakhet idan Sakartolo sportopşi Tvirtis Kadan ispiz da harculi drom nişno olan Çemsire bulu et Zinec leptan şedare bit Da çoğenim Çoğenim izani arisis rom Mama va lichili stui se strugi de orice șansă de Picro promo. Cu ochiul perspectiva și șansul de bulisamu șau, tavi sarge bolzi moitan, sta este repani. Martlaț, cahteba, ertefi olaze, usaptho, da strapi de repani globalur doneze. Fazeți hadi aroma, kinic zis garda. Șua de repnis potențialim, ci drodari sa ca și rebuli, Portepsi tvirtis gadazitvis shesatsvelobebtan. Am mkhrev. Bakos Saertashorisu Savaçro Sazgvao Porti, romelits aris ert-erti udidesi Savaçro Sazgvao Porti Kaspiis zvashi. Ukveze mokhsenebuli satransporto derepnebis mishnevolovan jasus armovadgen Saertashorisu doneze. Amjamat aktivuri samushaoebi mimdinareobs imisatvis rom am portshi tvirtebis gadazitvis imzlavrebi 15 milioni tonidan 25 milioni tonamde gaizartos. Batumisa da potis portebi sakartveloshi aseve mishnevolovan elements armovadgens shua derepnistvis. Amavdroulad Azerbaijanin Gürcistanin Ulevi sportis gapartoveba, Azerbaijanis mir, romelits sakartvelos shavisqvis sanapiros mdebareobs. Ra tkma unda, esets tsvlils sheitans shua derepnis ganvitarebashi. Ჩვენ კოორდინირებულად ვატარებთ სატრანსპორტო ოპერაციებს საქართველოსთან, ასევე სხვა პარტნიორებთან ჩვენს რეგიონში. და ნამდვილად სასიხარულოა იმის დანახვად, რომ საქართველოც დიდ საქმეს აკეთებს ამ სფეროში. Ამის მაგალითია მისი რკინიგზის მოდერნიზება, ასევე პორტების მშენებლობა და საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარება.
Garda amisam. Azerbaijan sakartvelos tanamshomlobis dghis tsrikshi aris akhali saporto infrastrukturis sheknis proekti. Chven mzad vart rom am sferoshi tvitanamshomlot. Garda portebisam. Aseve zalyan mishnolovania რომ სამოქალაქო სატვირთო გადაზიდვის საშუალებები არსებობდეს საქონლის ტრანსპორტირების უზრუნველყოფად. განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს, რომ აზერბაიჯანს კასპიის ზღვაზე ყველაზე დიდი გადასაზიდის საშუალებები გააჩნია. მაგალითად, ჩვენთან გენშენებლობის კუთხით წარმატებით ხორციელდება შეკვეთები და სხვადასხვა დანიშნულების და მიზნობრიობის გენები შენდება და ასევე ხდება მათი შეკეთება ყველაზე თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისად. ახალი გამოწვევების გათვალისწინებით ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ გემსაშენის შესაძლებლობების გაფართოებაზე და ასევე გვინდა რომ გავაფართოვოთ სამოქალაქო სატვირთო გადაზიდვის საშუალებებიც და ყველა ეს ელემენტი კიდევ უფრო მეტად ზრდის ჩვენი ქვეყნების როლს. რადგანაც ჩვენი ქვეყნები მნიშვნელოვან სატრანზიტო როლს ასრულებენ კონტინენტებს შორის. გარდა ამისა, რეგიონ ში უკვე ახალი რეალობებია შექმნილი, რომელიც კარგ შესაძლებლობებს ქმნის, რათა კიდევ უფრო გაიზარდოს რეგიონული მრავალმხრივი თანამშრომლობა და ხარისხობრივად უფრო ახალ დონეზე იქნას აყვანილი ეს თანამშრომლობა და კიდევ უფრო მეტი ეკონომიკური და სავაჭრო დივიდენდები იქნას შეძენილი რეგიონის ყველა ქვეყნისთვის. ჯერფასო ფორუმის მონაწილეებო. ამავდროულად, აზერბაიჯანი და საქართველო ცდილობს, რომ ერთობლივი წვლილი შეიტანოს ევროპის ენერგეტიკულ უსაფრთხოებაში. ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის ნავთობსადენი, ბაქო-თბილისი-ერზრუმის გასადენი, მათ შორის სამხრეთ გასადენი, შტერფანი, ეს ერთობლივად განხორციელებული სტრატეგიული პროექტებია. სამხრეთი გასადენი და გაზის დერეფანი საშუალებას აძლევს, რომ აზერბაიჯანული გაზი მიწოდებული იქნას პირდაპირ ევროპაში. გასული წლის ივლისში აზერბაიჯანმა და ევროკომისიამ ურთიერთგაგების მემორანდუმს მოაწერეს ხელი. ამ დოკუმენტის მიხედვით აზერბაიჯანი მიწოდებული გაზის მოცულობას გააორმაგებს 2027 წლისთვის. ამავდროულად, დღეს ჩვენ ერთად ვიწყებთ წვანე ენერგეტიკული ხიდის მშენებლობას ევროპასთან. ბატონმა პრემიერ-მინისტრმა, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა უკვე აღნიშნა და მე კიდევ მინდა ხაზი გავსვა იმას, რომ ასევე გასულ წელს სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმებას მოეწერა ახალი ბუქარესტში აზერბაიჯანის, საქართველოს, რუმინეთსა და უნგრეთს შორის. ასევე ბულგარეთმაც გამოხატა თავისი სურვილი, რომ ამ პროექტში გაწევრიანდეს და ვიმედოვნებთ, რომ ეს პროექტი კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს ბევრი ქვეყნის ენერგო უსაფრთხოებას ევროპაში. ძირფასო ფორუმის მონაწილეობა, ქალბატონებო და ბატონებო, ჩემი მოხსენების დასასრულს მე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავუხადოს საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. ამავდროულად დიდ მადლობას ვუხდი დღევანდელი ღონისძიების მონაწილეებს. წარმატებას ვუსურვებ ამ ფორუმს და მჯერა, რომ დისკუსიები და გადაწყვეტილებები, რომლებიც ამ ფორუმზე იქნება მიღებული, წვილს შეიტანს დიდი აბრეშუმის გზის კიდევ უფრო განვითარებაში და ასევე შექმნის პირობებს რეგიონული თანამშრომლობის გაფართოვებისთვის ისეთ სფეროებში, როგორიც არის ეკონომიკა, ენერგეტიკა, ტრანსპორტი და გადაზიდვა, ტრანზიტი სხვა სფეროებში. დიდი მადლობა. და სხვათა შორის ამ თემასთან დაკავშირებით კი ძალიან დიდ მადლობას გიხდით, ნამდვილად დიდი მადლობა. ჰორმატლი ფორუმის შეტაკშილარი, ჯერფასო ფორუმის მონაწილეებო, მე მინდა ჩემი დამოკიდებულება გამოვხატო რამდენიმე საკითხის მიმართ, რომელიც გამოხატული იქნა აქ. მე მინდა მოგახსენოთ, რომ აზერბაიჯანს შესანიშნავი ეკონომიკური სავაჭრო დაკავშირების შესაძლებლობა გააჩნია 4-დან 3 მეზობელთან.
Mezobeli, ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ბატონმა Nikol Pashinyanმა, სომხეთის პრემიერ-მინისტრმა წამოჭრა საკითხი და მე მინდა ჩემი დამოკიდებულება გამოვხატო ამის მიმართ. 44 დღიანი ყარაბაღის ომის შემდეგ აზერბაიჯანმა დაუყოვნებლივ გამოხატა თავისი პოზიცია იმისათვის, რომ დამყარებული იყო მშვიდობა და გასულ თვეში ამ ანტიტერორისტული ოპერაციის შემდეგ ჩვენ იგივე ინტერესი გამოვხატეთ, რომ ისევ დამკვიდრდეს მშვიდობა, რომელიც შეეხება განსაკუთრებით სატრანსპორტო სფეროს. Im declarațiis ce s-a bămisat, romelic oreta societăților se scrada în noiembrie să găpurundă, rom trăcea cheba cu la comunicație, simitor rom. Azerbaijan italian versus mușaudă, imisatui rom tavisi eseti poziție de armoecina, dar cuen gvinda rom es comunicație n-am dulă dghiat mi-am din are obdeste es marto cuenze ar aris damoki de boli. Tuki meurem chariz moisurov cuenșe guzliar rom cinț avidet, dar atcma unda cuen kide სხვა შესაძლებლობების გამოყენებაც შეგვიძლია. ძალიან დიდი მადლობა. Thank you very much indeed, Prime Minister Asadov. I mentioned the heightened tensions at the beginning. Minda gadavkhodot Azerbaijan's Premier Minister Zia Ratkmaunda, bevri gamotsova, magram bevri shesatsablobats ikneba da namdolad. Nishnovani iqo Batoni Premier Minister's galimismos mena tu randomat unda vetsadot rom regioni gaxdes upro stabiluri da usro upro usaptkho ro shua derepani namdolad gaxdes qolaze strafi da usaptkho derepani soplioshi momaval tslebshi da ra khedva akt qolapera mis მემართ ევროპის ქვეყნებს. Შეიძლება თუ არა დამკვიდრებული მოსაზრების დაძლევა, რომელიც უკავშირდებოდა ამ რეგიონში სარისკო სტაბილურობას, რამდენად მიმზიდველი შეიძლება გახდეს ეს რეგიონი ყველა იმ ნაბიჯის გათვალისწინებით, რომელსაც ახლა მთავრობები წარმოაჩენენ და ყველა იმ პოლიტიკის შედეგად, რომელიც ხორციელდება. მონტენეგრო. მონტენეგრო ეს არის ქვეყანა სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპაში, ეს არის მთავარი მონაწილე მხარე ამ დერეფნის და ნამდვილად როლს ამაშობს ამ ვაჭრობის განვითარებაში და სავაჭრო კავშირების დამყარებაში ევროპასთან. და ჩვენ საუბრობთ ისეთ ინფრასტრუქტურაზე, როგორიც არის მსოფლიოში ყველაზე დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ჩინეთთან გვაკავშირებს და ინფრასტრუქტურული კავშირების დამყარების შესაძლებლობა და სავაჭრო კავშირები რამდენად მნიშვნელოვანია მონტენეგროს ეკონომიკური ზრდისთვის, იმიტომ რომ ევროპული ქვეყნები როგორ უყურებენ ამ სავაჭრო დერეფანს, მათთვის არის თუ არა ეს ძველი აბრეშუმის გზის აღდგენის შესაძლებლობა, იქნება კი ეს ჭეშმარიტი და კონკურენტული ალტერნატივა. დიდი პატივით მინდა მოვიწვიო მონტენეგროს პრემიერ-მინისტრი ბატონი დრიტან აბაზოვიჩი. Dear Prime Ministers, ძირფასო პრემიერ-მინისტრებო, ძირფასო მინისტრებო, ძირფასო ელჩებო, თქვენ მაღმატებულებო, მიმესალმებით ამ დიდი ფორუმის მონაწილეებს და მე მივულოცავ საქართველოს მთავრობას და ჩვენს მეგობარს ბატონ ირაკლის ამ შესანიშნავი ღონისძიების ორგანიზებას და დიდი მადლობა ასევე გულთბილი სტუმართ მოყვარეობისთვის. მე მონტენეგროდან ვარ. Look to my country like similar in many aspects with Georgia. ჩემი ქვეყანა ძალიან გავს საქართველოს ბევრი ასპექტით. ჩვენ დასავლეთ ბალკანეთში მდებარე ქვეყანა ვარ და როგორც საქართველო ჩვენ ასევე ვცდილობთ რომ ხიდის როლი ვითამაშოთ, რომ ჩვენი მეზობლები ერთმანეთთან დავაკავშიროთ, რომ ადამიანები ერთმანეთთან დავაკავშიროთ და ნახოთ, რამდენად შეიძლება რომ უფრო მეტი სიბრძნით და გონებით უფრო მეტი კარგი რამე გავაკეთოთ ევროპის ყველა ქვეყნისთვის. მთავარი იდეა იმაში მდგომარეობს, რომ ეს ყველაფერი მარტივია. ჩვენ წარსულს ვერ შევცვლით. ერთადერთი რისი შეცვლათ შეგვიძლია, ეს არის მომავალი. ერთადერთი რაც შეგვიძლია შევცვალოთ და რაც ჩვენი ვალდებულება არის, ეს არის რა, უნდა შევცვალოთ მომავალი. და კარგად რომ შევცვალოთ მომავალი, რომ უფრო მეტად დავამკვიდროთ მშვიდობა და სტაბილურობა, კიდევ უფრო მეტი პროექტი რომ განხორციელდეს და უფრო მეტი ინფრასტრუქტურა რომ აშენდეს და ასევე რომ ერთმანეთთან დავაკავშიროთ ადამიანები. მე განსაკუთრებით მივულოცავ ბატონ ირაკლის, იმიტომ რომ მან დღეს აქ თავი მოუყარა ჩვენს ორ კოლეგას, ჩემს მეგობრებს, აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრს, ასევე სომხეთის პრემიერ-მინისტრს, ორ ქვეყანას, რომლებიც
Montenegro მეგობრებიც არიან და კარგი რა არის აქ. Ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა რომ ვისაუბროთ მნიშვნელოვან პროექტებზე, რაც მნიშვნელოვანია ამ რეგიონის მომავლისთვის და ასევე მნიშვნელოვანია როგორც ევროპისთვის, ასევე აზიისთვის. Დღესდღეობით გლობალურ სამყაროში ის აღარ არის უკვე მნიშვნელოვანი რამდენად დიდია რომელიმე ქვეყანა. Უფრო მნიშვნელოვანია ის თუ რამდენად დიდია იდეა, რომელიც ჩვენ გვაქვს და რომელიც შეიძლება რომ ჩვენ განვახორციელოთ. Და სწორედ ამ გზით ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვისაუბროთ წვდომაზე. Ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვისაუბროთ გზებზე, ასევე აეროპორტებზე, საზღვაო პორტებზე და კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის ის რომ მივახციოთ შეთანხმებას იმაზე, რომ ადამიანებს მიუწვდებოდეთ ხელი ამაზე და ასევე ხალხისა და პროდუქტების საქონლის გადაადგილებისთვის წვდომა ქონდეს ამ გზებზე. Და ყველა ინიციატივა აბრეშუმის გზასთან დაკავშირებით, რაც კი მოვისმინეთ ჩვენი კოლეგებისგან და რასაც ვისმენთ ამ ფორუმის განმავლობაში, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. Ხმება როგორც მომავლისთვის, ასევე მშვიდობისთვის, მაგრამ მშვიდობის გარეშე შეუძლებელი იქნება პროგრესის შენარჩუნება. დღეს ჩვენ ძალიან დიდი გლობალური გამოწვევების წინაშე ვდგავართ. კორონავირუსის შემდეგ, რომელმაც ბევრი ეკონომიკა გაანადგურა, რაშიც შედის მონტენეგროს ეკონომიკაც, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ძალიან იყო დამოკიდებული ტურიზმის სექტორზე და ჩვენი პირდაპირი შემოსავალი მოდიოდა ტურიზმიდან. 75 კი არაპირდაპირ შემოსავლები იყო და ჩვენ ახლა უკვე ვცდილობთ რომ აღვადგინოთ ჩვენი ეკონომიკა COVID-ის შემდეგ წელს. Უნდა ითქვას, რომ მონტენეგროს ისტორიაში საუკეთესო ტურისტული სეზონი ჰქონდა და ჩვენი პარამეტრები ყველანაირ მოლოდინს სცდება. ძალიან კარგი იყო. 2019 წლის შემდეგ, რომელიც ხათაშორის თავისადავად რეკორდული იყო, მაგრამ 2023 კიდევ ამაზე უკეთესია აღმოჩნდა. ადამიანებმა კვლავ დაიწყეს გადაადგილება და მოგზაურობა. ძალიან კარგი არის ის, რომ კორონა შემდეგ და ამის დახურვის შემდეგ, გზების დახურვის შემდეგ და ხათაშორის მე ხაზი უნდა გავუსვა ასევე ჩინეთის მდგომარეობას, რომ ამდენი წელი იყო ჩაკეტილი და ბოლოს უკვე ასევე შეგვიძლია რომ ჩინეთიდანაც ჩამოვიდნენ ადამიანები. კიდევ ჩვენს ქვეყანაში დიდი პრობლემა იყო, იმიტომ რომ მიმდინარეობს ომი რუსეთსა და უკრაინას შორის. ჩვენი ბაზრის 20% დამოკიდებული იყო რუსეთზე, უკრაინასა და ბელარუსზე, მაგრამ ჩვენ გამოსავალი მაინც შევეცადეთ, რომ ახალი მიმართულებები აგვეთვისებინა. ეს არის ახლო აღმოსავლეთი, საუდის არაბეთი, არაბეთის გაერთიანებული საემიროები და პირველად ხდება, რომ კუვეიჩიც ხდება. ეს და კიდევ არის ახალი მიმართულებები, როგორც არის ყაზახეთი, უზბეკეთი და ჩვენ ვაჩვენებთ ადამიანებს, რომ მხოლოდ საჭირო არა წვდომა. ადამიანები მზად არიან იმისათვის, რომ იმგზავრონ, რომ აღმოაჩინონ ახალი შესაძლებლობები. ჩვენ უბრალოდ შესაძლებლობები უნდა შევთავაზოთ, სხვადასხვა ვარიანტი უნდა შევთავაზოთ. და მართალია, რომ ჩვენ პირველი ავტომაგისტრალი მონტენეგროში გავხსენით და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ავტომაგისტრალი მსოფლიოში. მაგრამ არ გვინდა აქ გავჩერდეთ. ჩვენი ხედვა არის ის, რომ მომავალ წელს განვაგრძოთ ის ავტომაგისტრალის მშენებლობა, რომელიც ქვეყნის ჩრდილოეთ და სამხრეთ ნაწილს დააკავშირებს სერბეთთან, ბართან, რომელიც მონტენეგროს პატარა ქალაქია და ასევე დააკავშირებს ამ ბულდაპესტთან, ბელგრადთან, პორტებთან, ამ ნუ ეს გზა იქნება დამაკავშირებელი და ჩვენ შევეცდებით, რომ ეს ალბანეთის საზღვრებთანაც გავიდეს, ეს გზა ბოსნია-ჰერცეგოვინასა და ხორვატიასთანაც. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზა. აზერბაიჯანელი მეგობრების განაშენ და სხვადასხვა მე ბატონ ალიევს, აზერბაიჯანის პრეზიდენტს ვესაუბრე ამაზე, იმიტომ რომ ეს არის გაზის ტრანსპორტირების მილსადენი არის მნიშვნელოვანი. ჩვენ არ ვართ ამის ნაწილი, მონტენეგრო არ არის მიერთებული, მაგრამ მთელი იდეა არის ის, რომ საბერძნეთის გავლით, ალბანეთის გავლით საბოლოო ჯამში ჩვენ გვინდა რომ ეს ხორვატიამდეც მოვიდეს და მე უკვე მონტენეგროში შემოვიდეს და ეს არის გზა რაც შეიძლება მართლაც რომ განხორციელდეს და ნამდვილად ვიცით რომ ენერგოკრიზისი გვქონდა, მაგრამ ჩვენ არ გვიგრძნია ენერგოკრიზისი და ძალიან ვამაყობ ჩემი კოლეგების მუშაობით, იმიტომ რომ ამ სიტუაციაში მონტენეგრო მაინც შეძლო კარგი შედეგები ცენტადება. ჩვენ დავიწყეთ ელექტროენერგიის ექსპორტი და ჩვენ ასევე მინდა გავარეკლამოს, თქვა ესეთი კავშირი გვაქვს ენერგორესურსების იტალიასთან და ჩვენ გვაქვს ამბიცია და ჩვენ ხელი მოვაწერეთ უკვე შეთანხმებას და 2027 წლამდე ჩვენ გავაორმაგებთ ჩვენ შესაძლებლობებს და რესურსებს
ჩამოზღვის წყალქვეშა კაბელის მეშვეობით და ჩვენ ასევე საუბრობთ მზის ენერგიაზე, ასევე ქარის ენერგორესურსებზე და ვიწვევთ ინვესტორებს, რომ ჩამოგზანდით და ნახეთ ეს შესაძლებლობები, რომლებიც ჩვენ გვაქვს. ჩვენი ბაზარი არ არის ძალიან დიდი, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ ვიყოთ ჰაბი ელექტროენერგიის წარმოებისთვის, რომელიც გაყიდული იქნება ევროკავშირში და ასევე სხვა ქვეყნებშიც. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს ინფრასტრუქტურა მართლაც არსებობდეს და განვითარდეს ეკონომიკის კონტექსტში. With all these challenges, with ყველა ამ გამოწვევით და ამ ომებისა და პრობლემების ფონზეც და თანაც ახალი პრობლემა არის უკვე გულისხმობ ისრაელის სიტუაციას მონტენეგროს 620 ოპერაციას ახორციელებს და პირდაპირ ხაზზეა ისრაელთან და ჩვენ ვართ ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც ძალიან ბევრ ტურისტს მასპინძლობს ამ ქვეყნიდან. ეხლა სიტუაცია ძალიან ცუდია და ვლოცულობთ მშვიდობისთვის. ჩვენი როლი გლობალურ დონეზე, ჩვენ ხო პატარა ქვეყანა ვართ და ეს არ არის ის, რომ მაგალითად რომ ვიღაცას ვუთხრათ რა გააკეთოს, არა. ჩვენ გვინდა, რომ ხელი შეუწყოთ იმას, რაც უნივერსალური ფასეულობაა. ჩვენ გვინდა, რომ ერთად დავსხდეთ და დიალოგის მეშვეობით მივაღწიოთ გამოსავალს. ძალადობა მიუღებელია და არ შეიძლება, რომ ძალადობით ვინმე მიაღწიოს პოლიტიკურ მიზანს. ეს არის აზროვნების პრიმიტიული გზა. ძალადობა ეს არ არის შესაძლებლობა და გზა ვინმესთვის. ადამიანების მოკვლა და პრობლემების გაჩენა, ინფრასტრუქტურის დანგრევა, სახლების დანგრევა, ეს არ არის მიზნის მიღწევის გზა. მისანი მიღწეული უნდა იქნეს დიპლომატიით, ერთად დაცხდომით, მეგობრებთან საუბრით, კარგი ენერგიის გაზიარებით და გამოსავალზე ფიქრით. ალბათ იქნება უფრო მეტი დრო შეიძლება დასჭირდეს ამას, მაგრამ უკეთეს შედეგებს მოიტანს. და სწორედ აი ამით მე მინდა მოგახსენოთ ის, რომ ჩვენი ქვეყანაც დასავლეთ ბალკანეთიდან საკმაოდ კაფიო საგარეო პოლიტიკას ახორციელებს და ჩვენი მიზანიც ნათელია, რომ ჩვენ გავხდეთ პირველი ახალი წევრი ევროკავშირისა და ამ კუთხით ჩვენ გვინდა, რომ ხელი შევუწყოთ პოლიტიკურ მისწრაფებას, რომელიც ასევე გააჩნია სხვა ქვეყანას, რომელსაც უნდა რომ გახდეს ევროკავშირის წევრი, როგორიც არის საქართველო, ასევე სხვა ქვეყნებსაც და მიგვაჩნია, რომ ღია კარის პოლიტიკა უნდა იყოს მთავარი პრინციპი. ქვეყნებმა თვითონ უნდა გადაწყვიტონ, თუ რომელ ორგანიზაციაში სურთ გაწევრიანება და თუ რომელ კლუბში უნდა შესვლა. მაგრამ პრობლემა არ უნდა შეუქმნას სხვას და ეს არის მთავარი პრინციპი. ეკონომიკის კონტექსტში საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით მონტენეგრო 2023 წელს მიაღწევს 4.9%-იან ზრდას, რაც არის საუკეთესო შედეგი. ეს არის იმასე უკეთესი, როგორც ვიდრე აქვს ეს გერმანიას, საფრანგეთს, იტალიას ან სხვა ქვეყნებს. ძალიან რთული იქნება აი ამის შენარჩუნება მომავალი წლების განმავლობაში, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ უფრო ნაკლები ვისაუბროთ წარსულზე და უფრო მეტი ვისაუბროთ მომავალზე და თუ ჩვენ ამ გზას ასე გავყვებით, მე მგონი წარმატებას მივაღწევთ. ჩვენ ყურადღება უნდა გადავიტანოთ ცოტა უფრო დიდ პოლიტიკურ თემებზე, რომელიც ასევე ძალიან ცნობილი იყო დასავლეთ ბალკანეთის რეგიონში და აქედან კიდევ ყურადღება უნდა გადავიტანოთ იმ თემებზე, რომლებიც უფრო და უკიდურესად მნიშვნელოვანია გლობალური მსოფლიოსთვის. იმიტომ რომ ჩვენ ციფრულ გადაწყვეტებში უნდა ჩავდოთ ინვესტიცია, რომ გამოვიყენოთ ახალი ტექნოლოგიები, როგორიც არის ხელოვნური ინტელექტი, იმისათვის რომ ჩვენი სისტემები კიდევ უფრო პროდუქტიული გახდეს, იმისათვის რომ ყავდეს მთავრობა, რომელიც იქნება უფრო ეფექტური, იმისათვის რომ მოვშალოთ ბარიერები, რაც წინ უდგას ბიზნესებს და ასევე იმისათვის რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესი უფრო ეფექტური გამხდოთ. და თუ ჩვენ ამას მივაღწევთ, დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებაც გარდაუვალი იქნება და აი ამ წარმატებას ვუსურებ ყველა სხვა ქვეყანას და კიდევ ერთხელ მე ვულოცავ საქართველოს მთავრობას ამ ღონისძიებას და ასევე ჩვენ საქართველოს ვუყურებთ როგორც კარგ მაგალითს და თვალს ვადევნებთ, თუ რას აკეთებს საქართველოს ტურიზმის სექტორში. ძალიან ძალიან კარგი შედეგებია, ძალიან კარგი მარკეტინგი ხორციელდება და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ სწორედ აი ასე შეგვიძლია ჩვენ პრობლემების გადაჭრა. ერთად უნდა დავსხდეთ და ძალიან მიხარია, რომ სომხეთის პრემიერ-მინისტრს მოუსმინეთ, აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრს მოუსმინეთ, რომ ასე ღიად საუბრობდნენ პროექტზე,
როგორც არის ინფრასტრუქტურული პროექტი, იმ ინფრასტრუქტურისა, რომელიც ჩვენ გვინდა რომ ერთად ავაშენოთ. გზები არის იმისათვის, რომ ადამიანები ერთმანეთთან დააკავშირონ. Და ინვესტიციას უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა, ეს ჩინური იქნება თუ იაპონური, საუდის არაბეთიდან მოდის თუ სხვა ქვეყნიდან. მნიშვნელოვანი არის რა? Საბოლოო ჯამში მნიშვნელოვანი არის, რომ იქნება პროექტი, განხორციელდება პროექტი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ადამიანები მოიხმარენ აი ამ აეროპორტი იქნება ეს თუ საზღვაო პორტი იმისათვის რომ ერთმანეთს დაუკავშირდნენ და ასევე უფრო მეტ სტაბილურობას და მშვიდობას შესენენ სხვადასხვა ქვეყნებს. სწორედ ამ სულისკვეთებით მე კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ამ შესაძლებლობისთვის. თქვენ ნამდვილი ჭეშმარიტი პარტნიორი და მეგობარი ხართ. ყველაფერი მასთან დაკავშირებით, რაც კი კარგი იდეას უკავშირდება, მონტენეგროს სახით ვსაუბრობ და მე მინდა გისურვოთ, რომ სავარაუდოდ ალბათ რაღაც დროის შემდეგ ჩვენს შევძლებთ მსგავსი ღონისძიების ორგანიზებას ასევე ჩვენს ქვეყანაშიც, სადაც ყველა თქვენგანს რა თქმა უნდა გულითა და დეპატიჟებით ძალიან დიდი მადლობა. Thank you very much Prime Minister Abazovich for sharing your vision. ძალიან დიდი მადლობა თქვენი ხედვის გაზიარებისთვის და დიდი მადლობა მშვიდობის მოწოდებისთვის, რომელიც არის პრერეკვიზიტი რა თქმა უნდა და წინაპირობა ყველანაირი ინფრასტრუქტურისთვის დაკავშირებისა თუ ვაჭრობის პროექტებისთვის. რა თქმა უნდა, თქვენ ასევე ახსენეთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ისეთი პროექტი, როგორც არის შუა დერეფანი, იმიტომ რომ ეს აკავშირებს მსოფლიოს ქვეყნებს ერთმანეთთან და ეს არის უფრო და უფრო მეტად გლობალური მნიშვნელობის მქონე, იმიტომ რომ მსოფლიო კიდევ უფრო გლობალური ხდება. რა არის საინტერესო ამ სესიაზე? მშვიდობისა და დიალოგის მნიშვნელობა, არა მარტო რეგიონში, არამედ უფრო ფართო მასშტაბით მთელს მსოფლიოში. დიდი მადლობა პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს, რომ დღეს აქ შეგვკრიბა და ასევე მასპინძლობისთვის. Да. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ცანდებიან ასევე გამორჩეული მოხსენებლებიც. ჩვენ უკვე დავასრულეთ ამით პირველი სესია, ჩვენ მოვისმინეთ თქვენი მოხსენებები, თქვენი პოლიტიკაც და გეგმებიც, თუ როგორ უნდა აღმავდეს მშვიდობა, უსაფრთხოება კავკასიაში, ცენტრალურ აზიაში. ნახავთ მე ეს ყველაფერი როგორ გარდაიქმნება კონკრეტულ ნაბიჯებად, ქმედებებად შემდეგი რამდენიმე თვის განმავლობაში და რასაკვირველია შემდეგი რამდენიმე წლის განმავლობაში. და როდესაც ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ ფორუმზე, ნახავთ ამ შედეგებს. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო პრემიერ-მინისტრებს სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, საქართველოდან. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით და დიდი მადლობა, რომ მონაწილეობა მიიღეთ ამ გახსნის სესიაში. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირი ჩართვა აბრეშუმის გზის ფორუმიდან. ჩვენ მოვისმინეთ ოთხი ქვეყნის პრემიერების სიტყვით გამოსვლა. ეკონომიკური ფორუმი კი საქართველოს პრემიერმა გახსნა. ირაკლი ღარიბაშვილმა აბრეშუმის გზის ფორუმის მნიშვნელობაზე ისაუბრა და ყურადღება გაამახვილა ევროპასა და აზიას შორის საქართველოს როგორც დერეფნის როლსა და იმ შედეგებზე, რომელსაც ქვეყანა წლების განმავლობაში მიაღწია. ეკონომიკურ ფორუმზე, რომელიც ახალ შესაძლებლობებს აძლევს ინვესტორებს, მოისმინეს, რომ რეგიონში, სადაც სამომავლოდ ინვესტიციებს განახორციელებენ, განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება მშვიდობას. მშვიდობის პოლიტიკაზე გაკეთდა აქცენტი არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მეზობელი ქვეყნების პრემიერ-მინისტრებისგანაც. სამშვიდობო პოლიტიკის პარალელურად საქართველო განაგრძობს ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციას და რეფორმებს იმისათვის, რომ ქვეყანა წლის ბოლოს დამსახურებულად მიიღოს სტატუსი. ბრიუსელის შემდეგ საქართველოს პრემიერმა თბილისიდან უთხრა ფორუმის ფარგლებში შეკრებილ სტუმრებს და ევროპელ კოლეგებს, რომ საქართველო იმსახურებს სტატუსს და ქვეყანა სამართლიან გადაწყვეტილებას ელოდება. ქრონიკა ამით დასრულებულია. ჩვენ პირდაპირ ეთერში მოკლე ანონსით უკვე პირველ საათზე დავბრუნდებით. დროებით.